დილა მშვიდობის 29 მაისი დილის 8 საათი სრულდება თბილისში და საქართველოში. ყველა წარმატებულ კვირეულს გისურვებთ ამ ორშაბათის დილის დასაწყისში. საქმიანი დილას წარმოგიდგენთ ბიზნესმედია საქართველო, რომელიც მაუწყებლობს Pirveli-ზე, გვისმენთ რადიო ჰერეთის, რადიო თბილისის საშუალებით. აქტივობისთვის დიდი მადლობა, თუმცა აქ ხედავ, რომ საკმაოდ აქტიურად იყენებთ ყველა სოციალურ ქსელს, სადაც ასევე მაუწყებლობთ პირდაპირ ეთერში. კარგით, დავიწყოთ. თბილისში რამდენიმე დღიანი ნატოს საპარლამენტო ასამბლეა დღეს დასრულდება. პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი სესიაშვილმა განაცხადა, რომ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ხდომა აქამდე არაწევრ სახელმწიფოში სულ 4-ჯერ ჩატარდა და 4-ვე ეს ქვეყანა დღეს ნატოს წევრია. მათ შორის ეს ამბავი ფაქტ-მეტრმას გადაამოწმა ამ გამონათქვამის სიზუსტე. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის თბილისში ჩატარება მართლა ერთგვარი პოლიტიკური გზავნილის მატარებელია, რომ ნატო მხარს უჭერს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. საქართველო 5 არაწევრი ქვეყნიდან ერთ-ერთია, სადაც აღნიშნული ღონისძიება ტარდება. მანამდე იყო ბულგარეთი 2002 წელს, ლიტვა 2001 წელს, რუმინეთი 97 წელს და უნგრეთი 1995 წელს. რამდენიმე წლის შემდეგ აღნიშნული ქვეყნები მართლაც ნატოს წევრები გახდნენ. ამდენად ირაკლი სესიაშვილის განცხადება არის სრული სიმართლე და ისე აგვიხდეს ყველაფერი, როგორც ეს განცხადება აღმოჩნდა სიმართლე, მით უმეტეს ამის ბევრი ახალი წინაპირობა არსებობს. მათ შორის პრეზიდენტ ტრამპის დადასტურებული გადაწყვეტილება შეუწყვიტოს დახმარება ყველა და ნებისმიერ ქვეყანას, რომელიც არ სცემს პატივს და არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ ერთიანობას და დამოუკიდებლობას. ცხადია, ასევე აღსანიშნავია გიორგი კვირიკაშვილის შეხვედრები უმაღლეს დონეზე თეთრ სახლში და სხვა გზავნილები, რომელიც მაფიქრებინებს, რომ არც ისე შორს არის ეს ამბავი. წარმატებები საქართველოს, თუმცა მანამდე პრეზიდენტი ტრამპი განაგრძობს მსოფლიოს გაოცებას და აქ ყველაზე მეტად მაინც ევროპას ერჩის. განსაკუთრებული იყო რამდენიმე ვიდეო, რომელიც გავრცელდა წინა ხუთშაბათიდან, რომელიც ტრამპის შეხვედრებს და პროტოკოლის ნიუანსებს აღწერს. ღმერთვანი გულწრფელად მედარდება და თანაუგრძნობს შტატების პროტოკოლის სამსახურს. აი, რაც შეეხება თავად ნატოს, აქ ტრამპი ხაზგასმით გასაგები გზავნილებით წარდგა, სადაც რბილად რომ ვთქვათ, მოუწოდა ნატოს წევრ ყველა ქვეყანას, რომ შეასრულონ ფინანსური ვალდებულებები სამხედრო ალიანსის წინაშე, რომელიც ტრამპისთვის ფასეულია მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა ალიანსს შესწევს უნარებიც გაუმკლავდეს ნებისმიერ გამოწვევას, რომელიც ეროვნულ უსაფრთხოებას უკავშირდება. სხვათა შორის ეს ყველაფერი საკმაოდ მკვახეთ და ყოველგვარი დიპლომატიური თუ პროტოკოლური ეტიკეტის დაცვის გარეშე გამოაცხადა, რამაც ერთგვარი უხერხულობას გამოიწვია წევრი ქვეყნების ლიდერებს შორის. ამასობაში შეხვედრები ჰქონდა მოწვეული ქვეყნების პირველ ქალბატონებს და პირველ ჯენტლმენსაც. დიახ, არ მოგესმათ. თქვენ ახლა ფაქტიურად უნიკალურ კადრებს ხედავთ ეთერში, სადაც პირველ ქალბატონებს გვერდს პირველი ჯენტლმენი, ანუ ლუქსემბურგის პრემიერ-მინისტრის ხავიერ ბეტელის მეუღლე გოციე დესტენე მუშენებს. დესტენე ბელგიელი არქიტექტორი გახლავთ და მათი ქორწინება, ანუ ლუქსემბურგის პრემიერის და მისი 2015 წელს შედგა. პირველი ჯენტლმენი გვერდს უმშვენებდა ქალბატონებს, მელანია ტრამპს, ბელგიის დედოფალ მატილდას, თურქეთის პირველ ლედის გულბარან ერდოგანს, ისლანდიის პირველ ლედის ტორა მარგარეტ ბალდვინ-დოსტის, საფრანგეთის პირველ ლედის და ქალბატონ მაკრონს. და ასევე მათთან ერთად იყო სლოვენიის პრემიერ-მინისტრის პარტნიორი ქალბატონი სტროპიაკი. მოკლედ ესეთი ამბებია ევროპაში და G7 შეხვედრაზე. ამერიკული Forbes-ი კი მორიგ ახალ რეიტინგს აქვეყნებს ყველაზე სწრაფად მზარდი ტექნოლოგიური კომპანიების 2017 წლის რეიტინგის სათავეში კომპანია GrabHub-ი აღმოჩნდა. GrabHub-ი საკვების დისტრიბუციის ონლაინ კომპანია, რომელიც 50,000 რესტორნის მიმწოდებელია მსოფლიოს 500-ზე მეტ ქალაქში. კომპანიის გაყიდვების ზრდამ საშუალოდ 52% შეადგინა. ამასთან გამოცემა ხაზს უსვამს, რომ კომპანიის აქციები განთავსდა ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე, მაშინ როცა ის სულ რაღაც 2014 წელს გაიხსნა. ჯეფ ბეზოსის ინტერნეტ მაღაზია Amazon-ი უკანასკნელი 3 წლის განმავლობაში საშუალოდ გაყიდვების ზრდის მაჩვენებლით ის 19 ადგილზეა.
ანუ აქ 22%-ია. რეიტინგს კი ინტერნეტ გიგანტი Google-ის მფლობელი კომპანია Alphabet-ი ხურავს, რომელიც გაყიდვები უკანასკნელი წლის მანძილზე მხოლოდ 14%-ით გახავთ გაზრდილი. Forbes-ის რეიტინგის მიხედვით კი მსოფლიოში ყველაზე მზარდი IT კომპანიის სიის პირველი ხუთეული, ასე გამოიყურება, როგორც მოგახსენეთ, GrabHub-ი, მეორე ადგილზე გახლავთ Facebook-ი, მესამეზე Arista Networks-ი, მეოთხეზე Paycom Software და მეხუთე ადგილზე არის Ellie. პრინციპში მგონი შესავლისთვის და ორშაბათისთვის საკმარისია კიდევ მოვიქვექვებით საიმისოდ და საკმარისათაც რომ საინტერესო იყოს შემდეგი საათი, შემდეგი 3 საათი თქვენთვის, როგორც მოგახსენეთ გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, მაუწყებელ ტევ პირველზე. ცხადია მარტო არ ვარ, მოგესალმებით ანა ლაპიაშვილთან ერთად და კიდევ ერთხელ წარმატებულ დღეს და მთელ კვირეულს გისურვებთ. დანადიოშტოდეს გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს. ისევ ნატოს საპარლამენტო ასამბლეას უნდა დაუბრუნდეთ დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნას დაემთხვა მათი ვიზიტი და დელეგაციის წევრები საპატიო სტუმრებიც იყვნენ იმ მიღებაზე, რომელიც 26 მაისისათვის გაიმართა. სახელმწიფოზე ქვეყნის დამოუკიდებლობის აღსანიშნად უქმეების სტარტისთვის კარგი დასაწყისი აღმოჩნდა რუსთაველის ქვეყნაშვილებმა 26 წელი დამოუკიდებლობიდან შოთა რუსთაველის 850 წლის იუბილეზე მწერლის შემოქმედების მოტივებზე იზეიმეს. არ ოღონდ რადგან გაიგეს ეს უცხოელმა ტურისტებმა, რომლებიც 26 მაისს ამავე რუსთაველის გამზირზე სახალხო საერნობის მონაწილეები იყვნენ, მაგრამ თუ მოინდომებდნენ, დარწმუნებული ყველას მათ მშობლიურ ენაზე ვეფხისტყაოსნის ორიგინალის გაცნობაც შეეძლებოდა. სურვილის შემთხვევაში ადვილი მოსაპოვებელია ვეფხისტყაოსნის თარგმანი ინგლისურ, არაბულ, რუსულ, კორეულ, უნგრულ, ფრანგულ, უკრაინულ, ბელორუსულ, აზერბაიჯანულ, სომხურ და კიდევ სხვა არაერთ ენაზე. საქართველოში პირველი ნაბეჭდი ვეფხისტყაოსანი საერთოდ 1917 წელს ვახტანგ მეექვსის მიერ თბილისში მტკვრის სანაპიროზე დაარსებულ სტამბაში მხედრული შრიფტით გამოიცა. ამ დღესასწაულიდან გამომდინარე BMG-მ გადახედა რა თქმა უნდა ამ გამოცემებსაც და უნდა აღინიშნოს, რომ პოემა გამოირჩევა ცნობილი მხატვრების მიერ შესრულებული ილუსტრაციებითაც. მაგალითად, უძველესი სრული ხელნაწერი ეკუთვნის მამუკა თავაქალაშვილს და 1656 წლით თარიღდება ის. ერთ-ერთი პირველი ილუსტრაციის ავტორი სწორედ ის გახლავთ. ვეფხისტყაოსნის ილუსტრაციების ავტორი ასევე უნგრელი მხატვარი მიხაილ სიჩიც, რომელიც ცნობილ ტილოებთან ერთად ასურათებდა წიგნებს. 1891 წელს იჩი თბილისში სპეციალურად ჩამოვიდა იმისთვის, რომ ინტელიგენციის თხოვნით დაეწყო ვეფხისტყაოსნის ილუსტრაციებზე მუშაობა და მას შეუკვეთა სულ რაღაც 14 სურათი. მან კი 34 შექმნა და გამოცემისათვის მაშინ შეირჩა 27. ვეფხისტყაოსნის თემატიკაზე და დამოუკიდებლობის დღის პარალელში კარგი ვიდეო გამიზიარა გიორგიმ ჩვენი მეზობელი ქვეყნიდან, სომხეთის და ადგილობრივი ბავშვების ავტორობით და მონაწილეობით და ნახოთ როგორ საუბრობენ ისინი ქართულად და დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნად არის სხვადასხვა ესეც მათი მხრიდან გაზიარებული. გაინტერესებული ვარ ქართულ კულტურით. მიყვარს და სწავლობ ქართული ცეკვები. გამარჯობა, მე ლეიზა ავაკიანი ვარ. სწავლობ ქართულ ენას. ჩვენი სკოლა სომხეთში ერთადერთია, სადაც სწავლობ ქართულ ენას. დღის აღნიშვნისათვის ალბათ კარგი საჯუქარი და გზავნილი იყო მithumetes სოციალური მედიით 25 მაისს გამოქვეყნებული ეს ვიდეო რგოლი და ამას ვერსიამ ჩვენ დამოუკიდებლობას აღნიშნავდით განსაკუთრებული მობილიზაცია იყო კანში გამოცხადებული კინომოყვარულებისათვის და ამ კინოში მონაწილეებისთვისაც ვენსის კინოფესტივალი უკვე დასრულებულია წითელი ხალჩის სტუმრებს შორის გამარჯვებულები ცნობილი ოქროს პალმის ტიტო რუბენ ოსტუნდს ფილმისთვის კვადრატი გადაეცა მის გარდა გამარჯვებულები საუკეთესო სცენარისათვის გახდნენ ლონ რენსი, შენ არასდროს ხარ რეალურად აქ და იარგოს ლანთიმოსი წმინდა ირმის მკვლელობისათვის. ჟიურის სპეციალური პრიზი გადაეცა ანდრეი ზვიაგინცევს ფილმისთვის უსიყვარულო. საუკეთესო ქალი მსახიობი გახდა დაიან კრიუგერი ფილმისთვის არაფრისგან და საუკეთესო კაცი მსახიობი გახდნენ ხუაკინ ფენიქსი ფილმისთვის შენ არასდროს ხარ რეალურად აქ. საუკეთესო რეჟისურისთვის კი პრიზი გადაეცა სოფია კოპოლას ფილმისთვის The Beggar
LED. Grand-Prix გადაეცა რობინ კამპილოს ფილმისათვის 120 დაერყმნა წუთში. მოკლედ საინტერესო ამბები იყო კანში. ლურჯ სანაპიროზე დარწმუნებული ვარ, რომ ფილმების მოყვარულები ასევე არაჩვეულებრივ დღეებს გაატარებდნენ ვენეციის კინოფესტივალის პარალელურად გაზაფხულის ბიძულს იქ მაინც იქნებოდა მზე და კარგი ამინდი. თუმცა რა მოხდება საქართველოში მომდევნო დღეებში ამინდის კუთხით, ამას ცოტა მოგვიანებით გავიგებთ. იქამდე გადავხედოთ დღევანდელი დღებით არის გამორჩეული ისტორიაში, ვინ დაიბადნენ და საინტერესო მოვლენებს ჰქონდა ადგილი. შუა საუკუნეებში კონსტანტინოპოლი უდიდესი და უმდიდრესი ქალაქი იყო ევროპაში. მას ქალაქთა დედოფალს უწოდებდნენ. 1453 წლის 29 მაისს ოსმალეთის იმპერიის ერთ-ერთმა ცნობილმა და გამოჩენილმა სულთანმა მეჰმედ მეორემ კონსტანტინოპოლს ალყა შემოარტყა. სულთან მეჰმედის წინაპრებს ბიზანტიის იმპერიის დედაქალაქის აღების არაერთი მცდელობა ჰქონდათ, მაგრამ ყველა მათგანი უშედეგოდ სრულდებოდა. ამ შემთხვევაში კონსტანტინოპოლს აღარ გაუმართლა და ოსმალებმა მისი აღება მოახერხეს. ოსმალებმა სტამბოლი უწოდეს და დედაქალაქად გამოაცხადეს. 1953 წლის 29 მაისს ახალზელანდიელმა ედმუნდ ჰილარიმ და ნეპალელმა ტენციმ ნორგეიმ პირველმა დაიპყრეს დედამიწის უმაღლესი მწვერვალი ჯომოლუნგმა, იგივე ევერესტი. 15 წუთიანი ეიფორიის შემდეგ მათ მსოფლიოს უმაღლეს მწვერვალზე გაეროს ნეპალის, ინდოეთისა და დიდი ბრიტანეთის დროშები ააფრიალეს. ჯომოლუნგმა ფოტოზე აღბეჭდეს და საბაზო ბანაკში 5360 მეტრზე დაეშვნენ. ევერესტი უმაღლესი მთაა 8848 მეტრიანი პიკით. ის ჰიმალაის მთებში ნეპალისა და ჩინეთის საზღვარზე მდებარეობს. 29 მაისი გაეროს მშვიდობის მყოფელთა საერთაშორისო დღეა. ეს დღე გაეროს ეგიდით 2002 წლიდან აღინიშნება. დღესდღეობით 15-ზე მეტი ქვეყნის კონფლიქტურ რეგიონში მშვიდობის შესანარჩუნებლად გაეროს დროშით 130,000 მშვიდობის მყოფელი მოღვაწეობს. საქართველოში გაეროს მეთვალყურეები აფხაზეთის კონფლიქტის ზონაში მუშაობას 1994 წლიდან შეუდგნენ. ბოლო მონაცემებით მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში ცხელ წერტილებში მისიებს 5000-ზე მეტი ცისფერჩაფხუტიანი შეეწირა. ასეა დღევანდელი კალენდრის სკოლაში და ახლა ნახოთ ვინ იწყებს საქმიან დროშებათიდან დილას და ვინ შემოგვიერთებიან სტუდიაში. 29 მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ. კერამიკ სტუდიო 1300-ის დამფუძნებლები ირინე ჯიბუტი და ტასო გომელაური. გოსტუმრობა ბექა გონეშვილი, მეცხვარეთა ასოციაციის თავმჯდომარე, დალი ქურდაძე, მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი და მარი გელაშვილი, მითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტი. ნიკა ქარდავა პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი დავით აბულაძე საქართველოს არქიტექტორთა კავშირის თავმჯდომარეს უმასპინძლებს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. ორშაბათულად ოპერატიულები ვარ და შესაბამისად ბევრს აღარ შეგაწყენთ, ვიცი რომ ელით ბიზნესზე და ეკონომიკაზე სიახლეებს და ახალ ამბებს, მით უმეტეს საკმაოდ პოზიტიური მონაცემები არის საქართველოში ქარის ენერგიასთან დაკავშირებით. ამაზე ყველაფერზე ანა ლაპიაშვილი ისაუბრებს, ანა კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის, მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს რადიო ჰერეთზე და თბილისზე. განახლებადი ენერგიები ნამდვილად პოპულარული თემაა და არა მხოლოდ საქართველოში, აი ამ ყველაფრის შესახებ კი სულ რამდენიმე წამში. საქართველოში ქარის ენერგიის პოტენციალი 1500 მეგავატამდე შეფასდა ენერგეტიკის სამინისტროს ინფორმაციით, კვლევების შედეგად ქარის სადგურების ასაშენებლად შემდეგი პერსპექტიული ადგილები უკვე გამოკვეთილია. ეს არის ფოთი, ჭოროხი, ქუთაისი, მთასაბუეთი, პირველი, მთასაბუეთი 2, გორი, კასპი, ქარავანი, სამგორი და რუსთავი. რაც შეეხება ქარის ენერგიის პოტენციალს კილოვატ-საათების შეფასებით, ეს მაჩვენებელი წლიურად საქართველოში 4 მილიარდ კილოვატ-საათამდეა. დღევანდელი მონაცემებით სამინისტროს 18 მემორანდუმი აქვს გაფორმებული სხვადასხვა ტერიტორიაზე ქარის სადგურის ასაშენებლად ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევებისათვის. მიმდინარე წელს 30 სახელმწიფო საწარმოს ოპტიმიზაცია მოხდება. შესაბამისი გეგმა 2017 წლისათვის სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ არის გამოცხადებული, რომელიც მთლიანობაში 127 სახელმწიფო საწარმოს მფლობელობაშია. სააგენტო მუდმივად მუშაობს უმოქმედო და არამომგებიან საწარმოთა რაოდენობის შემცირების მიმართულებით. 2017 წლის განმავლობაში კი გეგმება უმოქმედო და არამომგებიან საწარმოთა რაოდენობის შემცირება. სააგენტო ასევე იყენებს მინიმალიზაციის პოლიტიკას, რაც გულისხმობს თავის მხრივ
უმოქმედო და არამომგებიანი საწარმოების შემცირებას ლიკვიდაციის, გაკოტრების და რეორგანიზაციის გზით. ნათქვამია თავად უწყების მიერ 2017 წლის სამოქმედო გეგმაში. ამავე გეგმაში აღნიშნულია ისიც, რომ მიმდინარე წელს ასევე უნდა მოხდეს სულ მცირე 4 სახელმწიფო საწარმოს პრივატიზება. ICT-ის კვლევით ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებული კვლევის თანახმად ქართული ბიზნესის განწყობის ინდექსი მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა. კერძოდ 2017 წლის მეორე კვარტალში ბიზნესის განწყობის ინდექსმა 29 ერთეულს მიაღწია, რაც წინა კვარტალთან შედარებით 11.5 პუნქტით მაღალი მაჩვენებელია. კვლევაში 59 დიდი და 152 მცირე და საშუალო კომპანია მონაწილეობდა. ამ კვლევის მიხედვით ინდექსის ზრდა ძირითადად მიმდინარე მდგომარეობის და მოლოდინების ინდექსის მნიშვნელოვანმა გაუმჯობესებამ განაპირობა. კვლევის თანახმად მკვეთრად გაიზარდა ბიზნესის ოპტიმიზმი, მოლოდინების ინდექსი თითქმის გაორმაგდა და 63 პუნქტს მიაღწია, რაც ქართული ბიზნესის განწყობის ინდექსის არსებობის ისტორიაში ყველაზე დიდი მაჩვენებელია. ამ ინდექსის თანახმად მომდევნო კვარტალში საკუთარი ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას გამოკითხული რესპონდენტების უმეტესობა მოელის. გასაყიდი ფასების მოლოდინის ინდექსი კი მნიშვნელოვნად არის შემცირებული. სოფლის მეურნეობის დარგში მოღვაწე ბიზნესმენები მომდევნო კვარტალში საკუთარი პროდუქციის გასაყიდი ფასების ყველაზე დიდ ვარდნას პროგნოზირებენ. ზოგადად ეკონომიკაზე კი მსხვილი ბიზნესები უფრო ოპტიმისტურად არიან განწყობილები, ვიდრე მცირე და საშუალო ზომის საწარმოები. გამოკითხული ბიზნესების უმეტესობა საკუთარი საქმიანობის ყველაზე მნიშვნელოვან შემზღუდველ ფაქტორად მოთხოვნის სიმცირეს და ფინანსებზე წვდომას ასახელებს. დაწნული ავეჯის მწარმოებელი ქართული კომპანია კი, რომელიც პროდუქციას Best Western-ს აწვდის, სერიულ წარმოებას იწყებს. საქმის კურსთან საუბრისას კომპანიის დირექტორი ნინო შათირიშვილი ამბობს, რომ ქართული კომპანია არაერთ ადგილობრივ და საერთაშორისო ბრენდს უწევს მომსახურებას. ყოფილა შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთმა ძალიან ცნობილი სასტუმროს ბრენდმა აჭარაში ჩინურ კომპანიასთან გააუქმა ხელშეკრულება და შეკვეთა ჩვენთან გააკეთა. ახალ გარემონტებულ აღმაშენებელზე 10-დან 9 კაფეს ჩვენი მოწნული ავეჯი აქვს, ამბობს შათირიშვილი და აღნიშნავს, რომ სერიული წარმოება დაახლოებით 2 თვეში დაიწყება, მას შემდეგ რაც კომპანია თბილისში პირველ ბრენდულ მაღაზიას გახსნის. სტარტაპ სივრცეში კოსმეტიკის მწარმოებელი ქართული ბრენდი გიშერი გამოჩნდა. ბრენდი 2 სტუდენტმა გოგონამ შექმნა, პროდუქცია კი ბათუმი მოლში იყიდება. გეგმავთ ბათუმი მოლში 20 ივნისიდან გავაახლოთ პროდუქცია კოსმეტიკის მეტინაერ სახეობით, მათ შორის ტუჩის საცხი, ტუჩის კონტურები და ფრჩხილების ლაქით, ამბობს სტარტაპის დამფუძნებელი ნინო რესულაძე. ამ ეტაპზე გიშერი ტუჩსაცხების და ფრჩხილის ლაქების წარმოებას აერთიანებს სლოგანით „სილამაზე არ უნდა იყოს ზიანის მომტანი“. საფეხბურთო კლუბი ტორპედო ქუთაისი ელექტრონულ აუქციონზე არ გაიყიდა. აუქციონი 11 მაისს დაიწყო და 15 საათზე გასული კვირის მიწურულს დასრულდა. კლუბის შესყიდვით კი არავინ დაინტერესებულა. ტორპედოს საწყისი ღირებულება 585,412 ლარი იყო. შემსყიდველს ევალებოდა საფეხბურთო კლუბ ტორპედო ქუთაისის განვითარებისათვის ყოველწლიურად არანაკლებ 1,5 მილიონ ლარის ინვესტირება. 2017 წლის ვალდებულება კი მიუხედავად არასრული კალენდარული წლისა, სრულად უნდა შესრულებულიყო 2018 წლის 1 იანვრამდე, რაც გულისხმობდა მყიდველის მიერ 500,000 ლარის პირდაპირ გზით ინვესტირებას გარდა ფეხბურთის განვითარების ფონდიდან მიღებული თანხებისა. რამდენიმე კვირის წინ დაწყებული კიბერთავდასხმით მიყენებულმა ზარალმა მსოფლიოში $1 მილიარდ გადააჭარბა. ვირუსი სახელწოდებით WannaCry მსოფლიოს 150 ქვეყანაში გავრცელდა და მან ჯამში 300,000-მდე კომპიუტერში შეძლო შეღწევა. დავირუსდა ელექტრონული სერვერები, დაიბლოკა კომპიუტერები. მუშაობის გასაგრძელებლად ჰაკერები ჯგუფი მომხმარებლისაგან კომპიუტერულ სისტემაში კვლავ შესვლის სანაცვლოდ კი 300-დან 500 ამერიკულ დოლარამდე თანხას ითხოვდნენ ბიტკოინების სახით. წინააღმდეგ შემთხვევაში კი მომდევნო 3 დღის განმავლობაში კომპიუტერში არსებული მონაცემების წაშლით იმუქრებოდნენ. Uber-ის დეველოპერებმა განაცხადეს, რომ კომპანია საკომისიო ზომას არასწორად ითვლიდა, რის შედეგადაც ნიუ-იორკელმა ტაქსის მძღოლებმა, რომლებიც მათთან მუშაობდნენ, ათეულობით მილიონ ამერიკული დოლარს გამოიმშვიდობდნენ. მძღოლების შეცდომაში შეყვანისათვის კომპანიას ბრალი ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურმა სავაჭრო კომისიამ წაუყენა. კომისიამ პირობა დადო, რომ გაანგარიშების წესს შეცვლიდა და მძღოლებს დაკარგულ მოგებას მთლიანად აღუდგენდა. ამის შესახებ კი ინფორმაცია New York Times-მა გაავრცელა. Uber-ი აღნიშნავს თავის მხრივ, რომ
რომ საკომისიოს მგზავრის გადახდელი თანხიდან იღებდა მაშინ, როდესაც მას მთლიანად გადასახადებიდან პროცენტული ანაზღაურება უნდა მიეღო. მაგალითად, თუ მგზავრი მომსახურებაში 20 ამერიკულ დოლარს იხდიდა, აქედან $2 გადასახადის ანგარიშზე მოდიოდა. კომპანია საკომისიოს ამ $20-დან ითვლიდა, თუმცა მას ეს როგორც წესი $18-დან უნდა დაეთვალა. Lenovo-ს წმინდა მოგება მეოთხე კვარტალში 41%-ით შემცირდა. კომპანია აღნიშნავს, რომ იანვარ-მარტში კომპანიის წმინდა მოგებამ $107 მილიონი შეადგინა, გასულ წელს კი ეს მაჩვენებელი $180 მილიონი იყო. სრული ფისკალური წლის შედეგებით Lenovo-მ 535 მილიონის ოდენობის წმინდა მოგება მიიღო. ამ კვლევის მიხედვით ბაზარზე პერსონალური კომპიუტერების გლობალური მიწოდებიდან Lenovo-ს წილზე 21% მოდის. მონაკოს ქუჩებში უკვე გამოჩნდა იაგუარის პირველი ელექტროავტომობილი. არსებული ინფორმაციით, ავტომობილი პირველად ოფიციალურად ფრანკფურტის საერთაშორისო ავტოსალონზე იქნება ნაჩვენები და როგორც კომპანიას ჩაცხადებენ, ელექტროძრავის სრულად დამუხტვას 4 საათი დასჭირდება და მთელი კვირის განმავლობაში საკმარისი იქნება ეს ენერგია. ავტომობილის საერთო სიმძლავრე 400 ცხენის ძალას შეადგენს და 100 კმ/სთ სიჩქარის განვითარების უნარი აქვს 4 წამში. ბრენდი ამ ავტომობილის მასობრივ წარმოებას უკვე უახლოეს მომავალში გეგმავს. ლივერპულის ყურეში ბრიტანულ კუნძულებთან ახლოს მსოფლიოში უდიდესი ქარის ელექტროსადგური ბურბობენკ ამოქმედდა. სადგურის ჯამური სიმძლავრე 350 მეგავატია, რაც შესაძლებლობას იძლევა ნისლიანი ალბიონის 230,000 ოჯახს სტაბილური ელექტრომომარაგება ჰქონდეს. პროექტი კი დანიურმა კომპანიამ Dong Energy-მ განახორციელა. მათი ცნობით, დამონტაჟებული თითოეული ტურბინა იმაზე მეტ ენერგიას გამოიმუშავებს, ვიდრე მათ მიერ 25 წლის წინ დანიაში დამონტაჟებული საზღვაო ელექტროსადგური ვინდები. სპეციალისტების გათვლით ახალი სადგურის მუშაობის ხანგრძლივობა 25 წლიანია. ახლა კი დრო აუშაბათის დღის წესრიგსაც გადავხედოთ. 12 საათზე საჯარო და კერძო სექტორებს შორის დიალოგი, კვარტალური ეკონომიკური ბარომეტრი, დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის და ბიზნესისა და ეკონომიკის ცენტრის ერთობლივი ორგანიზებით გაიმართება. 14 საათზე ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის სხდომა დაგეგმილი. 13 საათსა და 30 წუთზე კი ტექნოპარკში გაფორმდება ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტს, ბლოკ ინვესტსა და ვესტელ ჯგუფს შორის საქართველოში ვატელის უნივერსიტეტის გახსნის თაობაზე. 15 საათზე საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფია ქაცარავას შეხვედრა ესტონეთის რესპუბლიკის პარლამენტის დელეგაციის წევრებთან და 16 საათზე სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის სხდომა გაიმართება. 17 საათზე საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრები შეიკრიბებიან პარლამენტში და 18 საათზე უკვე დეპუტატებისათვის ბიუროს სხდომა ჩანიშნული, რომელზეც მიმდინარე კვირის დღის წესრიგი უნდა განისაზღვროს. 19 საათზე კი TBC ბანკში ახალი ინოვაციური სერვისების და პროდუქტების პრეზენტაცია შედგება. ესეთია ორშაბათის დღის წესრიგი და აუცილებლად იქნებით ყველა მნიშვნელოვანი ამბის საქმის კურსში. აი რაც შეეხება უკვე უქმეების მიუხედავად ვალუტის კურსს, ამას რამდენიმე წამში გავიგებთ. ახსენა კიდეც ანამ 26 მაისის უქმე დღის დამსახურებით სავალუტო ბაზარზე ცვლილებები ოფიციალურად არც ყოფილა. დამოუკიდებლობის დღეს ისე შევხვდით, რომ ლარი ყველა ვალუტის მიმართ გამყარდა, აუფასურდა. თან მნიშვნელოვნად $1 ბოლოს თითქმის 1 თეთრით გაძვირდა და მისი ფასი ლარსა და 42 თეთრს აღწევს. ევრო თითქმის 2 თეთრით გაძვირდა. და მისი ფასი 2 ლარსა და 71 თეთრს აღემატება. ბრიტანეთის გირვანქა სტერლინგი თეთრითა და მეოთხედით გაძვირდა და მისი ფასი 3 ლარსა და 13.5 თეთრს უახლოვდება. გუშინ გაიაფებული 10 ჩინური იუანი დღეს თითქმის 2 თეთრნახევრით გაძვირდა და 3 ლარი და 52 თეთრი ღვირს. სხვა დიდი სავარჯიშო პარტნიორებიდან აზერბაიჯანული მონეტი შედარებით ნაკლებად თეთრის მესამედით გაძვირდა და ლარი და 53 თეთრი ღვირს. თურქული ლირაც თეთრის მეოთხედით გაძვირდა და მისი ფასი 68 თეთრს აღწევს, ხოლო 100 რუსული რუბლი 2 თეთრნახევარზე მეტით გაძვირდა და მისი ფასი 4 ლარსა და 29 თეთრს აჭარბებს.
საავტო მიმოხილვას უნდა დავამატოთ საინტერესო ინფორმაციები. საქართველოში ბანკების გამართულად ფუნქციონირებასთან დაკავშირებით ეკონომიკური ზრდა მნიშვნელოვანი ხელშემწყობია, თუმცა მთავარი გამოწვევა ქართული საბანკო სექტორისათვის კვლავ მაღალი დოლარიზაცია. ეს მუდისის მიერ აღნიშნული ინფორმაციაა, რომელმაც საქართველოს საკრედიტო ზრდას სტიმულირებას და ეკონომიკურ ზრდას გაუწევს აღნიშნა. საერთაშორისო საკრედიტო სააგენტოს პროგნოზი საქართველოს ეკონომიკურ ზრდაზე 2017-18 წლებისათვის 3.7%-იანია და მუდისი აღნიშნავს, რომ მთავარი გამოწვევა ქართული საბანკო სექტორისათვის დეპოზიტების და სესხების მაღალი დოლარიზაცია. 2016 წლის ბოლოსთვის სესხების 65% და სესხების 72% უცხოურ ვალუტაში იყო განთავსებული, უმეტესად კი ამერიკულ დოლარში, ესეც მუდისის ანგარიშში აღნიშნული. ამასთან სააგენტო წერს იმასაც, რომ ლარის გაუფასურება ნეგატიურ გავლენას იქონიებს თავად ბანკების აქტივების ხარისხზე, რადგან ის გავლენას ახდენს სესხებლების შესაძლებლობაზე დაფაროს საკუთარი სესხი, რომლებიც უმეტესად უცხოურ ვალუტაშია შემოსავალი კი ადგილობრივში. სააგენტო იმასაც აღნიშნავს, რომ დეპოზიტების დოლარიზაცია ბანკებს პრობლემას უქმნის ლარის რესურსების გასესხებისთვისაც. ამასობაში ამბავია, რომ თბილისი იმ 17 ქალაქს შორის მოხვდა, რომლის მონახულებასაც ბასფით მკითხველს იქამდე ურჩევს, ვიდრე ეს ქალაქები ძალიან პოპულარული გახდება, როგორც გამოცემა აღნიშნავს, არაფერია იმაზე საშინელი, როდესაც ჩვეულებების გასატარებლად ხალხი და ტურისტები თუ ადგილობრივი მოსახლეობით გადაჭედილ ქალაქში ჩადიხარ. ამიტომ გთავაზობთ იმ ქალაქებს, რომლებსაც ძალიან კარგი რივიუები აქვს TripAdvisor-ზე და ჩვენი აზრით მალე ეს ქალაქები საკმაოდ პოპულარული გახდება. ეს ასათაურებს შესავალში BuzzFeed-ი სტატიას, როგორც გამოცემა აღნიშნავს, საქართველოს დედაქალაქი თბილისი ლამაზი ძველი ქალაქია, ისტორიული შენობებით, აქ შეგიძლიათ დააგემოვნოთ უგემრიელესი საჭმელი. მოგზაურები თბილისის ყველაზე ორიგინალურ ქალაქს უწოდებენ, რომელშიც კი ყოფილან. ესე წერს BuzzFeed-ი. ჩამონათვალში ასევე მოხდნენ ინდოეთის ქალაქი ჯოთპური, ელ-ნიდო ფილიპინებში, ეილატი ისრაელში, ბაქო, იოჰანესბურგი, კიევი, ოკლენდი და კიდევ სხვა. სხვაგან რა ხდება არ ვიცი, მაგრამ BuzzFeed-ის რჩევები რომ გამართლდეს, ამას ამინდებმაც უნდა შეუწყოს ხელი. აი რა ამინც უნდა ვეუბნოთ დედაქალაქში და საქართველოს სხვა ქალაქებში, იმ ასე ვთქვათ ქალაქებში, რომელსაც სულ რამდენიმე ხნის წინ ქალაქის სტატუსი მაინც ჰქონდათ, ამას სულ რამდენიმე წამში SEO დეველოპმენტის საშუალებით და დახმარებით ანა ლაპიაშვილი შემოგთავაზებს. გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ არც ისე კარგი ამინდებია მოსალოდნელად, მიუხედავად იმისა, რომ მაისის თითქმის ამოუწურეთ. საქართველოში 29 მაისს ამინდი გამტირებებული იქნება ამიერკავკასიის და ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასებით და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, საქართველოში მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში, აღმოსავლეთ საქართველოში კი დღის ბოლოს უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა თან ელჭექით და შესაძლოა სეტყვას კი იყოს. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი ელჭექის დროს შესაძლოა ქარის შკვალური გაძლიერებაც. სოხუმში უნალექოთ ჩაევლის დღე და 25 გრადუსი იქნება, ბათუმშიც ასევე 25 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთშიც ანალოგიურად 25 გრადუსია. ქუთაისში 28 გრადუსი ველოდებით, ზუგდიდში 27 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, ოზურგეთშიც 27 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, გორში კი დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი და 26 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ზუსტად ანალოგიური ვითარება იქნება ცხინვალში 26 გრადუსი და ხანმოკლე წვიმა. მარნეულში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ველოდებით და 25 გრადუსს, რუსთავში კი 25 გრადუსი დაფიქსირდება და წვიმასთან ერთად ელჭექია მოსალოდნელი. ახალციხეში იწვიმებს ელჭექით და 24 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი და 19 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში. ახალქალაქში 18 გრადუსი დაფიქსირდება და დღის მეორე ნახევრიდან იწვიმებს.
მიწვანწმინდაში 16 გრადუსი იქნება, თელავში წვიმასთან ერთად 24 გრადუსამდე გათბება დღის განმავლობაში ჰარი და რაც შეეხება დედაქალაქს, უდავოდ ქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატება არის მოსალოდნელი, დღის მეორე ნახევრიდან კი ხანმოკლე წვიმა და თან ელჭექით. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ჰაერის ტემპერატურა მაქსიმუმ იქნება 25 გრადუსი. იჭექოს რამდენიც უნდა თუ 25 გრადუსში შეინარჩუნა და ისეთივე დამაიმედებელი ამინდი შენარჩუნდა როგორც დღეს დილიდან გვაქვს. ჩებით ტელეპიროზე, რა თქმა უნდა, გვიყურებთ ამ არხზე, რომელიც ძალიან ბევრ და საინტერესო ინფორმაციას თავაზობთ მთელი დღის განმავლობაში. და ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. სტუმრებით ივსება უკვე ზოვრეთის პირველი ნომერი, ასე რომ სულ მალე ვიწყებთ საქმიანი ბიბის მორიგ გამოშვებას თავისი უკვე სპიკერებით და თემებით. დროებით. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში ტელეპირველზე გვიყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ჩვენს ეთერში ახლა სტარტაპერის რუბრიკის დროა, პროექტი TBC ბანკის მიერ არის ახალისებული და მისი მიზანია დამწყები ბიზნესებისათვის ხელშეწყობა. დღევანდელ ჩვენ სტარტაპერს წარმოადგენს კერამიკ სტუდიო 1300, რომელმაც წარმატება ძალიან მოკლე დროში მიაღწია. ახალგაზრდა კერამიკოსებმა ირინე ჯიბუტმა და ტასო გომელაურმა კერამიკ სტუდიო 1300 2015 წლის აპრილში დააფუძნეს. შემდეგ რაც გოგონების სტარტაპი დინამიურად ვითარდება, რამდენიმე თვის წინ ირინამ და ტასომ სახელოსნოსთან ერთად მაღაზიაც გახსნეს და ქართული კერამიკის ხელნაკეთი ჭურჭელი უკვე ექსპორტზე ლონდონსა და მოსკოვში გადის. დეტალები ვნახოთ ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტში და მოგვიანებით გავიცნობთ უკვე ამ სტარტაპერის დამფუძნებლებსაც. ესეთი დარგი, რომელიც ხელოვნებასთან არის კავშირში, მოითხოვს მუდმივ ჩართულობას, მაგრამ კერამიკა ჩემი აზრით უფრო მეც მოითხოვს, იმიტომ რომ თვითონ მასალიდან გამომდინარე, ეს მასალა არის ძალიან ცოცხალი, რომელსაც ჭირდება სულ ყურადღების მიქცევა. ესეთ რაღაც არ არსებობს. მე დღეს დავიწყო და მე დავბრუნდა 2 დღის მერე გავაგზავნე. მუდმივ, ყველა ეტაპს უნდა გაყვე ბოლომდე და თვითონ ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ თვითონ იმდენად ცოცხალია ეს მასალა, რომ ესმის, თუ მივატოვეთ, ან დაგვავიწყდა, ან რაღაც ხდება, რომ დაგვავიწყდა, არ არსებობს ეს გამოვიდეს, აუცილებლად ფუჭდება და რაღაც ემართება. ძალიან ჩართული ხარ, სულ ამაში ხარ, სხვანაირად არ კეთდება. ალბათ ყველა საყვარელი საქმე ესე არის, მაგრამ ჩვენ მაინც კერამიკოსებს გვგონია, რომ განსაკუთრებულად საყვარელი საქმე გვაქვს. კერამიკას კიდე ერთი კარგი თვისება აქვს, რომ შეგიძლია რომ ააკეთო სუფთა ცალკე ესეთ კონცეპტუალური ნამუშევრები, ობიექტები, სკულპტურები და მეორე მხარე აქვს გამოყენებითი მხარე. მასალა გაძლევს ამის საშუალებას, რომ ააკეთო ჭურჭელი, ჭაღები, სახლის დეკორატიული ნივთები და გამოყენებადი ნივთები. მე და ირინა მივხვდით, რომ გვჭირდებოდა რაღაც ჩვენი სივრცე, სადაც რამეს გავაკეთებდით. და ვიფიქრეთ რა ვქნათ, რა თქმა უნდა, არაფერი არ გქონდა, არც ღუმელი არ გქონდა, ხო, ორივე კერამიკოსები ვართ და მივხვდით, რომ ძალიან გვჭირდება რაღაც სივრცე, სადაც ვიმუშავებთ ბევრს, როგორც ჩვენთვის, არც გვიფიქრე, რომ შეიძლება რამე შეკვეთა ავიღოთ, ან ჩვენი სიამოვნებისთვის მოკლედ, რომ რაღაც გაგვაკეთებინა და
მე მქონდა სახლი, რომელშიც არავინ არ ცხოვრობდა და ცოტა ხანი ვიფიქრეთ, რომ იქ ვიმუშავებდით. და ჯერ არაფერი არ ვიცი, ღუმელის კი არ ქონდა, როცა უკვე პირველი შეკვეთა ავიღეთ და რო არ გჯერა ცოტა რო არ ელოდები არანაირად და ესე წამოვიდა რაღაც მერე უკვე ბევრი იმდენი შეკვეთა დღესაც რომ ფაქტურად არ ვიცი, ვერ ვასწრებთ ვერაფერს. შეკვეთები ძირითადად ქართველი მომხმარებლისგან არის, სხვადასხვა კაფეები და რესტორნებისგან. მაგრამ საზღვარგარეთიდანაც არის, ხშირად იქ წერენ მეილზე, Facebook-ზე, გვირეკავენ და გვაქვს სხვადასხვა შეკვეთები. შეკვეთების რაოდენობას არ ვუჩვევით. აღმოჩნდა, რომ ძალიან ტენდენციურია ეხლა კერამიკა, რაღაც ყველას აინტერესებს. სტარტაპერის რუბრიკის სტუმრები დღეს როგორც გითხარით კერამიკ სტუდიო 1300-ის დამფუძნებლები არიან ირინა ჯიბუც და ტასო გომელაურსკი შოთა უმასპინძლებს დილა მშვიდობის შოთა მივესალმები ჩვენს სტუმრებს. დილა მშვიდობის ანა მეც მივესალმები ჩვენს სტუმრებს პირველ რიგში და მე უკვე თქვენ დიდი ხანი არ შევხვედრე ვარ დაახლოებით 1 კვირა და ამიტომ მაყურებელსაც სალამ შევუთვლი. დავიწყოთ ცოტა დრო გვაქვს და პირდაპირ გლიც რეჟიმში გადავალ. პირველადი ინვესტიცია რა იყო თქვენ თქვით რომ გქონდათ სახლი, სადაც უბრალოდ ჰობით წამოიწყეთ, მაგრამ მე ჩამოყალიბდა სერიოზულ ბიზნესად. რა დაგჭირდა თავიდან რომ საქმე დაგეწყოთ? სახლის გარდა. განადგარები, ყველაზე აუცილებელი ღუმელი და ამოსაყვანი ჩარხი, რომელიც რაღაცა შევაკოწიწეთ საკუთარი ფინანსები და რაღაც პატარა სესხი ავიღეთ და ესე ვიყიდეთ. სპეციალური განადგარები ჭირდება, მაგრამ კერამიკის საკეთებელი თუ ანუ არა, სპეციალური კერამიკა. აი თვითონ სამუშაო სპეციფიკაზეც მითხარით. გასაგებია რომ ხელნაკეთია ყველაფერი, მაგრამ როგორ რა დრო ჭირდება ამას ეს ხვართულებს მთელ პროცესს, იმიტომ რომ როგორც სიუჟეტში აღნიშნეთ, შეკვეთებს ვერ აუდიხართ. და რამდენ დრო ჭირდება, რა სპეციფიკა აქვს ამ სამუშაოს? მე ალბათ გაშრობა ჭირდება და ასე შემდეგ და აი ეტაპობრივად რომ დრო საკმაოდ მეტი ჭირდება კერამიკას, დიდი დრო უნდა დაუთმო თუ გინდა რომ შენი ნამუშევარი გამოვიდეს. არ აქვს მნიშვნელობა იქნება პატარა ობიექტი თუ დიდი, ანუ ზომას ყველას ერთნაირად ჭირდება მოვლა. როცა ნამუშევარს გააკეთებ, შემდეგ მას ჭირდება გაშრობა დაახლოებით 3 დღიდან 1 კვირამდე გააჩნია ნამუშევრის სირთულეს. შემდეგ გაშრობის შემდეგ ამუშავებ, ასუფთავებ ნამუშევარს და პირველად წვალ ღუმელში. პირველი გამოწვის შემდეგ მოდის დაფერვა და მეორე გამოწვა. თვითონ კერამიკას უკვე სრულყოფილი რო იყოს, ჭირდება 2 გამოწვა აუცილებლად. მინიმუმ. და მე მოხატვა ხო თუ მოხატვა შუალედში ერთი მოხატვა შუალედში და სიტყვაზე ერთი ადამიანი ერთ ნივთს აკეთებს, ასე არის, ანუ თუ რაღაც ეტაპებად არის და ცოტა კონვეიერული სისტემაა და სხვადასხვა ეტაპს სხვადასხვა ადამიანი. ასე ხო? ასე უფრო. ანუ დილას მივდივართ სახელოსნოში და ყველამ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, ცოტანი ვარ, მაგრამ ხო, ანუ ჩვენი მოგონილი კონვეიერული სისტემაა, იმიტომ ქარხნებში აბსოლუტურად სხვანაირია. რამდენი ადამიანი მონაწილეობს ამ სისტემაში? მუდმივად 4, პერიოდულად კიდევ 1-3 ადამიანი, ანუ არასრულ რეჟიმში have time. ესე იგი, ხო, 7 ადამიანამდე დაასაქმეთ უკვე რამდენი ხანი არაც არსებობთ? 2 წელი.
და მაღაზია, ანუ გასაღების არხები როგორია? მე მოვისმენე რომ უცხოეთში გზავნით. ჩვენ მეც ხშირად წავაწყდი იმ პრობლემას, shipment-ის პრობლემას უცხოეთში. ხო, აი მით უმეტეს ესეთი ადვილად მტრევადია, ხო? ადვილად მტრევადი ნივთების. აი როგორ აგვარებთ ამ პრობლემას და როგორ გინდათ რომ გააფართოვოთ საერთაშორისო ქსელი? იცით რა მართლა დიდია მოთხოვნა, საკმაოდ დიდია, ჩვენც არ ველოდით საერთოდ რომ ამ ხელა მოთხოვნა იქნებოდა. ჩვენ მაგალითად რა ვიცი, მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ისე ეხა მაგალითად მინდა აღნიშნო რომ აი გავაგზავნე პოსტით რაღაც ნამუშევარი და დამიბრუნდა უკან. არ ვიცი რატო დამიბრუნდა, ხო აი ველოდები პასუხს რატომ დამიბრუნდა უკან. აი როგორ აპირებთ ამ პრობლემის ადრესაცია გააკეთოთ საწყობი იმ ქვეყნებში ან ძირითადი გასაღების ქვეყნებში. უცხოური ქვეყნებიდან სად ითხოვენ ყველაზე მეტად თქვენ პროდუქციას? ჩვენ მხრიდან ჯერჯერობით უფრო რუსეთი არის. პოსტსაბჭოთა რესპუბლიკები. პროდუქტების სრული ჩამონათვალიც მაინტერესებს. ნახეთ ფინჯნები, ვაზები, კიდევ რა არის და ანუ როცა ხდება შეკვეთა, წინასწარ გეუბნებიან რა უნდაც და ორიგინალური ეგრეთ წოდებული customized პროდუქტი მიდის მათთან თუ წინასწარ გაკეთებული მოდელებია და იქიდან ირჩევენ აუცილებლად. არა, ძალიან ინდივიდუალურია ყველა შეკვეთა, რომ მოდიან დაახლოებით იცის ყველა დამკვეთმა, ზედმეტად კაფის დამკვეთებმა დაახლოებით რა კერძისთვის უნდა და მე შეფსარეულთან ერთადაც გავდივართ ამ პროცესს, მე ვაკეთებ ჩვენ ნიმუშებს, ну დაახლოებით წარმოვიდგენთ, თქვათ აი რო ვიცით როგორი არის კაფე თვითონ ინტერიერი ან რაღაცა, მე ეს ხდება ნორმალა ანუ წინასწარ უკეთებთ ყოველთვის. ანუ თქვენი ბიზნეს მოდელი რო დავახასიათო, ასე ვთქვათ, B2B მოდელი, ანუ კაფეებზე მოდის ძირითადი დატვირთვა გაყიდვების. თუმცა არის ინდივიდუალურიც ალბათ. კი, სახლიდანაც და ანუ ინტერიერის ფილებს ვაკეთებთ კიდე ვთქვათ რაღაც ისე ჩანართებად. მოგვიკვეთავენ და ძირითადად უფრო ესეთ გამოყენებად ნივთებზე არის შეკვეთა, თუმცა ჩვენ უფრო გვიხარეთ თუ ობიექტებს ან სკულპტურებზე დაინტერესდებიან. ანუ თქვენ მონაწილეობთ პრინციპში ინტერიერის შექმნაში, მით უმეტეს თუ ჯერ მოთხოვნა უსწრებს მიწოდებას ინტერიორ დიზაინის სფეროშიც ხართ შესული. ესე გამოდის. როდის მიმართეთ TBC სტარტაპერს და რა მიზნით? უბრალოდ პროგრამაში თუ დაგჭირდათ ეგრეთ წოდებული seed capital-ი, პირველად ინვესტიცია. მოგმართოთ. ძალიან კარგი. ეგრეც უნდა იყოს. ჯერჯერობით არ ვიცი, ჩვენ ძალიან ფრთხილები ვართ და ეხა გვაქვს რაღაც დიდი გეგმები, გაზრდის, მაგრამ ფრთხილობთ, არ ვიცით, რამდენად შეიძლება რომ აი თქვა სტარტაპერის შესახებ. თუმცა მთლიანად პროგრამა საინტერესო არის, იმიტომ რომ მართლა ხელს გვიწყობს ჩვენს და ალბათ დაწუნებული ვარ დანარჩენ სტარტაპერებსაც. ზრდახსენეთ როგორ აპირებთ გაიზარდოთ, ანუ თქვენ საწარმო მოდელში რამე ცვლილების განხორციელებას თუ აპირებთ, ანუ მეტი თანამშრომლის დამატებას, სიტყვაზე უცხოეთში რაღაც ბაზების დამატებას, სადაც ეს პროდუქტი შეინახება, რომ შეკვეთისას პირდაპირ მიეწოდოს, თუ როგორ? ეს რაღაცას აღვნიშნო, ანუ უცხოეთში ბაზებზე, ეს ძალიან რთული არის, რომ პატარა ბიზნესმა საქართველოში კიდე ეგ ცალკე მოაგვაროს, რომ აი ეს ამისთვის მე მგონი რომ რაღაც არ ვიცი, რაღაც ცალკე სამსახური უნდა არსებობდეს, ვინც ხელს უწყობდეს ჩვენნაირ, ну არა მარტო ჩვენნაირ თქვათ პატარა ესეთ ბიზნესებს, რომ კიდე ხა ჩვენ ცალკე ვეძებოთ, მაგის ძრო ფიზიკურად არ არის. რა თქმა უნდა, მასშტაბის ეკონომია გააიაფებს თუნდაც გადაზიდვის ხარჯებს, ანუ ეს არის პრინციპში თქვენი მთავარი, აი რადგას თქვენი განვითარების გზაზე მთავარი ბარიერები რო ჩავთვალოთ ტოპ 3. ეს არის ერთ-ერთი, კიდევ რა არის? ერთ-ერთი, კიდე არის, რაც საერთოდ კერამიკაში არის პრობლემა, მასალების
პრობლემა. საქართველოში 90% ნედლევის რაც სჭირდება კერამიკას მოიპოვება ჩვენს ნიადაგში, თუმცა ამას არავინ არ ამუშავებს, ვერ ვიყენებთ და ხმარობთ არ მინდა რომ ხმარობდა თურქულ თიხას, როდესაც თიხაზე ცხოვრობთ. მოკლედ ეს კიდევ მთავარი პრობლემაა. მესამე არა, თუ გამოფიქრება გიჭირთ ესე კი არა. სტარტაპი კი ქვიათ ჯერჯერობით, მაგრამ ნუ თუ ვიმსჯელებთ უკვე იმ წარმატებას, რასაც მიაღწიეთ, თქვენ თვითონაც ალბათ უკვე ებრძვით ამ სტატუსს და სახავთ მომავლის გეგმებს. როგორ წარმოგიდგენიათ, სად იქნება თქვენი სტარტაპი დაახლოებით 5 წელიწადში? 5 წელიწადში ჩვენი აზრით იქნებით მაღაზია გვექნება აუცილებლად და გვექნება თან მინდა რომ თქვა და თან ბოლომდე არ მინდა რომ თქვა. კომერციულ საიდუმლოებას ნუ გას. ნუ ბევრად უფრო გაზრდილები ვიქნებით. როგორც თქვათ, უფრო დიდი სტაფი გვეყოლება და ჩვენც პროფესიონალურად. და გვინდა ძალიან რომ სასწავლო ცენტრი აუცილებლად. თქვენ პროფესიით ვინ ხართ? კერამიკოსები. სამხატვროში არის ეგეთი? კი. ეხლა უკვე ცოტა კარგი გახდა. მანამდე არ იყო ისეთი კარგი, ჩვენ ვსწავლობდით. და ძალიან გვინდა რომ ანუ მარტო რადგან ორივე კერამიკოსი ვართ საერთოდ არ გქონია თავიდანვე ეს რაღაც რომ ბიზნესი ვაკეთოთ და არც ერთი არ ვართ ხასიათით რაღაც ბიზნეს მენეჯმენტი. უბრალოდ რაღაცნაირად ეს უბრალოდ ჩვენ ძალიან გვინდა რომ თვითონ ჩვენი საყვარელი დარგი არის თუ პროფესიად როგორ დავარქვა და გვინდა რაღაც უფრო მეტი რაღაცები გავაკეთოთ პროფესიაში და არა ბიზნესაც რაღაცნაირად ცალკე ანუ გავმეჩნოთ ეს. ყველაზე წარმატებული ბიზნესები ესე იწყება, უბრალოდ ადამიანები პოულობენ თავის საყვარელ საქმეს, აკეთებენ ღირებულებას და ნუ მერე ფულიც მოდის ძალაოდებლად. თქვენ შემთხვევაში უბრალოდ ალბათ არ არსებობდა სტუდია, სადაც მიხვიდოდით და თქვენ თვითონვე შექმნით ეს პლატფორმა. უღმესი მადლობა ჩვენ დრო ამოიწურა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მაღაზიაშიც გესტუმრებით, როცა გააკეთებთ და მანამდე ურჩევ გაქვთ. ანუ მაღაზიის გახსნა რო ახსენეთ, ანუ ქსელის გაფართოება. ფაბრიკაში. მეთქი რაღაც შემეშალა. აქ მადლობა და დროებით. მადლობა შოთას და მადლობა მის სტუმრებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ წარმატებულად შედგება ეს ბიზნესიც, რომელიც სტარტაპერმა და TBC ბანკმა წარმოგვიდგინეს. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად გრძელი უქმეებისა, შედარებით გრძელი უქმეებისა, გულისხმობ პარასკევიდან კვირის ჩათვლით, შაბათსაც საკმაოდ კარგად წავიმუშავეთ სტარტაპერის ერთ-ერთმა დამფუძნებელი მამის თანამონაწილეობამ ჩვენს ახალ სატელევიზიო პროექტში ბიზნეს ჰაბი გამახსენა საკმაოდ აქტიური შაბათი. ჩვენ მოვზადებთ ახალ პროექტს, რომელსაც ჯეოსელთან ერთად წარმოგიდგენთ. სულ რამდენიმე დღეში ალბათ უკვე და საკმაოდ საინტერესო ფორმატი გამოვიდა. კარგი, გავიდეთ ახლა რეკლამაზე. დიდი მადლობა მინდა უთხრა კიდევ ერთხელ დასო გომელაურს და დილა ჯიბუც. მათ წარმატებებს უსურვებთ და დარწმუნებული ვარ, კერამიკ სტუდიო 1300 ნამდვილად წარმატებული ბიზნესი შედგება. ჩვენ კი გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის მასპინძელია და ნატოს საპარლამენტო ასამბლეა დღეს დაასრულებს დედაქალაქში მუშაობას. სწორედ ამ წუთებში უნდა დაიწყოს უკვე შემაჯამებელი სხდომის ოფიციალური სიტყვით გამოსვლა, რომელზეც პრემიერ-მინისტრი, ასევე საქართველოს პრეზიდენტი და პარლამენტის თავმჯდომარე იქნებიან გამოსვლელები. პლენარული სხდომის დასასრულს ნატოს საქართველოსადმი მხარდამჭერი დეკლარაცია უნდა მიიღონ. ამ დეკლარაციის ოფიციალურად გამოქვეყნებამდე კი დელეგაციის წევრები და ასევე საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები მედიას თავად ამ სხდომის მონაწილეებს მიმართავენ სიტყვით. ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ სწორედ საქართველოს პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრის და პარლამენტის თავმჯდომარის შემაჯამებელ გამოსვლებს.
take this opportunity to acknowledge the contribution of the Youth Atlantic Treaty Association to this session. We have young volunteers helping our Georgian. პარლამენტის თავდაცვისა და უშუალობის კომიტეტის თავმჯდომარემ, როგორც უკვე გაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, განაცხადა, რომ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ხდომა აქამდე არაწევრ სახელმწიფო ქვეყნებში სულ ჩატარდა 4-ჯერ და 4-ვე შემთხვევაში ისინი ნატოს წევრი ქვეყნები გახდნენ. სხვათა შორის, ამასთან დაკავშირებით უნდა აღნიშნოს ის, რომ ნატოს საპარლამენტო ასამბლეა სწორედ მე-5-ჯერ იმართება არაწევრ ქვეყანაში და ეს საქართველოა. ამ ყველაფერთან დაკავშირებით ვრცლად აუცილებლად მოისმენთ ინფორმაციებს ტელეპირველი საინფორმაციო გამოშვებიდან, თუმცა ის უნდა აღინიშნოს, რომ რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი სწორედ ამ დეკლარაციის შინაარსი, რომელსაც ნატოს საპარლამენტო ასამბლეის წევრები მიიღებენ. საერთაშორისო სამოქალაქო ავიაციის ორგანიზაციის საბჭოს პრეზიდენტი კი საქართველოს საავიაციო სფეროში უსაფრთხოებისა და მომსახურების ხარისხის მნიშვნელოვან პროგრესს მიესალმება. ამასთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილთან შეხვედრისას განაცხადა მან. იკაოს საბჭოს პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ სახეზეა ხარისხობრივი ცვლილებები საავიაციო უსაფრთხოების და მომსახურების დონის მიმართულებით. მან აღნიშნა, რომ საქართველოში ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილი აქვს ასევე შეხვედრები საავიაციო სფეროს წარმომადგენლებთან და დარწმუნებულია, რომ ამ მიმართულებით პროგრესი გაგრძელდება. ოფიციალური პირები ჯორჯიან მანგანეზის ხელში ჩაგდებას ცდილობენ, განაცხადა გაცემა ანალიტიკაში ფადი ასლიმ. მისი თქმით, მსგავსი პრობლემა საქართველოში ბიზნეს პირველად არ ექნება და საერთაშორისო ბიზნესი ქვეყანაში თავდასხმის ქვეშ არის. ჯორჯიან მანგანეზის შემთხვევაში ფაქტიურად მფლობელი გვერდზე გაწიეს და ტიპიური თავდასხმა მოახდინეს. კომპანიამ კი აღნიშნა, რომ მას მთელი პრობლემის მოგვარების საშუალება აქვს. ეს მიზნობრივი თავდასხმა კომპანიაზე მისი ხელში ჩაგდებისათვის. ფაქტია, რომ იგი მიზანში ამოიღეს გავრცელეს ინფორმაცია, კომპანიის საქმიანობა გარემოს აზიანებს, რაც დიდი სისულელია ეს უბრალოდ კომპანიის კრიმინალური გზით ხელში ჩაგდება. რატომ კეთდება ეს არ ვიცი, თუმცა ბევრი საერთაშორისო ბიზნესი საფრთხის ქვეშ არის, ამბობს ფადი ასლი და აღნიშნავს, რომ მსგავსი სიტუაცია არც შევარდნეთის და არც მიხეილ სააკაშვილის დროს არ ყოფილა. ეს ძალიან სახიფათო ვითარებაა და მის შესაძლებლად მთავრობა არაფერს აკეთებს, ამბობს ასლი. კომპანია ჯორჯიან მანგანეზის სპეციალურმა მმართველმა ნიკოლას ჩიქოვანმა ძველ მენეჯმენტს და აქციონერებს კი კომპანიის ერთობლივი მართვა შესთავაზა. ჩიქოვანი მათ უკვე შეხვდა და არსებული პრობლემების გადაჭრის გზებზე ესაუბრა. მანგანეზის სპეციალურმა მმართველმა აღნიშნა, რომ მას სასამართლომ სრული წარმომადგენლობითი უფლებები მიანიჭა. სასამართლომ სრული წარმომადგენლობითი უფლებები მომანიჭა, შესაბამისად პასუხისმგებლობა ძალიანად ჩემზეა. პირველ რიგში გავაკეთე, რომ შევხვდი ძველ მენეჯმენტს, ასევე შევხვდი დამპყრობ აქციონერების წარმომადგენელს და შევთავაზე ერთობლივი მუშაობა, გახსნილი მუშაობა, იმისთვის სწორედ იმისთვის, რომ ეს რაღაც ჯორები მოთქმები თითქოს სახელმწიფო აპირებს ექსპროპრიაციას კომპანიის და ასე შემდეგ. არავითარ შემთხვევაში მოცემ პატივის ხვის საკუთრებას. იქ არის ელექტრონული მართვა და იქაც არაფერი არ შემიძლია, ერთ-ერთი დაემატება ჩემი ხელმოწერა. კომპანია ჯორჯიან მანგანეზის სპეციალურმა მმართველმა პრესკონფერენციაზე ასევე განაცხადა, რომ ჭიათურასა და ზესტაფონში ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსწორებისათვის ეკოლოგიის სამსახური შექმნა. ეს სამსახური ადგილზე არსებულ მდგომარეობას მუდმივად შეისწავლის და ეკოლოგიური პრობლემების დაძლევის გზებს დასახავს. ნიკოლას ჩიქოვანი ამბობს, რომ ეკოლოგიის სამსახური წინა მენეჯმენტს გაუქმებული ჰქონდა და საწარმოო პროცესი ეკოლოგიური სამსახურის ზედამხედველობის გარეშე მიმდინარეობდა. სპეციალური მმართველი ეკოლოგიური მდგომარეობის გამოსწორებისათვის მუშაობს ასევე სამოქმედო გეგმაზეც და განმარტავს, რომ გეგმა შლამსაცავის აშენებას, ახალი გამამდიდრებელი ფაბრიკის ჩამოტანას და სხვა საკითხებსაც მოიცავს. სამუშაო გეგმის დასრულებული ვარიანტის პრეზენტაცია კი 11 ივნისს გაიმართება. ერთი კვირის განმავლობაში მე ვაპირებ მაგათთან შეხვედრას და რაც შეიძლება მომენტ დაწყებას შეკვეთის. მე მგონია, რომ ივლისის თვეში შეკვეთას დავიწყებ და ითვლება დრო უკვე. პირველადი შეფასებით 1 წლიდან 18 თვემდე ჭირდება დაწყებიდან და დაწყებაში შედის დაგეგმარება, სპეციალისტების გადამზადება და ასე შემდეგ გაშვებამდე.
საპენსიო ასაკი 2050 წლისათვის მინიმუმ 70 წელი უნდა იყოს, რადგან ადამიანები განვითარებულ ქვეყნებში ამ დროისათვის მინიმუმ 100 წელიწადს სიცოცხლებენ. ეს ნათქვამია საერთაშორისო ეკონომიკური ფორუმის ანგარიში. სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის მაგალითად ამერიკა, იაპონია, კანადა ან დიდი ბრიტანეთი, ადამიანებმა გაცილებით დიდ ხანს უნდა იმუშაონ. 2050 წლისათვის 75 წელს გადაწილებული მშრომელი ადამიანების რიცხვი სამყაროში 2 მილიარდს გადააჭარბებს. ჩვენ ამ საკითხს ახლავე უნდა მივხვდეთ, თორემ ჩვენს შვილებს და შვილიშვილებს გააზრდილი საპენსიო გადასახადები მძიმე ტვირთად დააწვება, ამბობს ფინანსური განვითარების და ინფრასტრუქტურის პროგრამის ხელმძღვანელი საერთაშორისო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში მაიკლ დრაქსელი. ამჟამად ის ბრიტანეთში საპენსიო ასაკს 65 წელს აღნიშნავს და 2046 წლისათვის ამ ასაკის 68 წლამდე გაზრდა დაგეგმილი. თითქმის 17 წლის შემდეგ Nokia 3310-ის განახლებული ვერსია ბაზარზე ბრუნდება. განახლებული ტელეფონი ფინური კომპანია HMD Global-მა გამოუშვა. მოდერნიზებული Nokia 3310-ის გაყიდვები კი პირველ ეტაპზე დიდ ბრიტანეთში დაიწყო. ტელეფონს გაუმჯობესებულ ტექნიკურ მონაცემებთან ერთად ძველ მოდელთან შედარებით უფრო თხელი და მსუბუქი მახასიათებლები აქვს. უნდა აღენიშნოს ისიც, რომ განახლებულ მოდელს Nokia-ს საფირმო ზარები აქვს. მობილურის ელემენტი ლოდინის რეჟიმში თითქმის ერთი თვე მუშაობს, საუბრის რეჟიმში კი ის 2 დღემდე ძლებს. ტელეფონი ასევე აღჭურვილია თანამედროვე ეკრანით, რომელიც მზის შუქზეც გარჩევადობის მაღალ ხარისხს იძლევა. რეტრო Nokia-ის პლუსებში შეიძლება ჩაითვალოს ისიც, რომ ის 2 სიმბარათიანია. რაც შეეხება ნაკლოვანებებს, ეს არის კამერა, რომელიც მხოლოდ 2 მეგაპიქსელია, ასევე სუსტია 16 მეგაბაიტიანი მეხსიერების საცავი აქვს. მოდერნიზებული Nokia ხელმისაწვდომი წითელი, ყვითელი, ნაცრისფერი და ლურჯი ფერის კორპუსებით იქნება. ეროვნული ვალუტის კურსი დილით შევიტყვოთ, ახალ დრო არის მსოფლიო ბირჟებს გადავხედოთ, რომელსაც რამდენიმე წამში შეტაგაგვაცნობს. ხელდება მშვიდობის ბიზნეს სიახლეებს უცხოური ბირჟების მიმოხილვით გავაგრძელებ. ეროვნული ვალუტისგან განსხვავებით სხვა დანარჩენში ცვლილებაა, ჯერჯერობით საქართველოს დამოუკიდებლობას მსოფლიო უქმედღით არ აღნიშნავს და პარასკევ დილის შემდეგ ბირჟებზე სიტუაცია შეიცვალა. ნახოთ, როგორ დაიხურა გასული კვირის ბოლო სამუშაო დღე. დოლარმა მოიმატა ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომ ჩასწორდა ამერიკის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი, ხოლო დიდ ბრიტანეთში საპირისპირო მოხდა. ამერიკის ეკონომიკა იმაზე ნაკლებად ჩენელდა, ვიდრე ელოდნენ წლის პირველ 3 თვეში 1.2%-ით გაიზარდა მარტამდე, ხოლო კომერციის დეპარტამენტმა თქვა, რომ 0.7% იყო ნავარაუდები. 2016 წლის პირველი 3 თვის ზრდას ჩამორჩება, თუმცა ეკონომისტების აზრით ეს კვარტალი ამერიკის ეკონომიკისთვის შედარებით წარმატებული იქნება. წინა კვირას დოლარს ცუდი საქმე გაუწია ფედერალური რეზერვის ბოლო შეხვედრამ, სადაც ბიუროკრატები შეთანხმდნენ, რომ საპროცენტო განაკვეთი იგივე დაეტოვებინათ, სანამ დარწმუნდებოდნენ, რომ ამერიკის ეკონომიკის შენელება დროებითი იყო. თუმცა ბევრი ინვესტორი ვარაუდობდა, რომ საპროცენტო განაკვეთი გაიზრდებოდა. მოკლედ 1 ევრო დღეს დოლარი და 11.9 ცენტზე ოდნავ მეტი ღირს. დღეს ამერიკული და ბრიტანული ბირჟები სხვათა შორის დაკეტილი იქნება დღესასწაულთან დაკავშირებით და ოფიციალურად იგივე კურსი ხვალამდე იმოქმედებს, თუმცა ხვალ გებს უნდა ველოდოთ სავარაუდოდ ევროს გაძვირების მიმართულებით, რადგან სანამ ბაზარი დაკეტილი იქნება, ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტი მარიო დრაგი დღეს ეკონომიკისა და მონეტარული განვითარების შესახებ ისაუბრებს კომიტეტის წინაშე ბრიუსელში და საეჭვოა ევროპული ვალუტისთვის რაიმე არახელსაყრელი ხმამაღლა თქვას. აი ბრიტანეთში კი საპირისპიროდაა საქმე, 1 გირვანკა სტერლინგი დოლარი და 28 ცენტი ღირს, რაც 2 ცენტით ნაკლებია კვირის წინანდელთან შედარებით და 1 თვის ანტირეკორდია. გირვანკა სტერლინგი მას შემდეგ დაეცა, რაც გამოვიდა გამოკითხვის შედეგები, რომელიც ამბობს, რომ ლეიბორისტული პარტია კონსერვატორებს ცოტათი წამოეწია, წინ კი არჩევნებია და ბრეგზიტთან დაკავშირებულ პოლიტიკურ რისკებს ბაზარი კარგად ვერ აღიქვამს.
არსებობს. ინვესტორები დარწმუნებულები იყვნენ, რომ პრემიერი ტერეზა მეი მნიშვნელოვანი სხვაობით გაიმარჯვებდა არჩევნებზე, რითაც გაიმყარებდა საკუთარ პოზიციებს და საშუალებას მისცემდა იგნორირება გაეკეთებინა იმ კანონმდებელთა მოთხოვნებისთვის, რომლებიც ბრეგზიტის პროცესის შენელებას ითხოვენ. იაპონური იენთან შედარებით დოლარი ფასი ინარჩუნებს 10 წილადებში გამოხატული კომპრომისით და $1 111 იენი ღირს, თუმცა ანგარიშგასაწევია, რომ ნახევარი თვის წინ მისი ფასი 114 იენს აჭარბებდა. იენმა ისევე როგორც აზიურმა ბაზრებმა გამყარება 17 მაისს დაიწყო, როგორც უსაფრთხო ვალუტა, მას შემდეგ რაც ბრაზილიაში პოლიტიკური სკანდალები მოხდა, ახალი პრეზიდენტი მიშელ ტემერის პრეზიდენტის იმიჯი გაანადგურა ბრალდებამ, რომ თვითონ პრეზიდენტმა სცადა მოწმე მოესყიდა, რომელსაც კორუფციაზე ქვეყნის ყველაზე გახმაურებული გამოძიებისთვის უნდა მიეცა ჩვენება. და როცა ამერიკაში სიტუაცია ირევა, რატომღაც აზიური ბაზრები ძლიერდება და იგივე кейს ვაკვირდებოდით გასული 2 კვირის განმავლობაში. ბიტკოინის ფასი კი $2230-ზეა, მისი ფასი 2760-მდეც კი იყო ხუთშაბათს, რადგან იზრდება კრიპტოაქტივებზე მოთხოვნა და ბლოკჩეინის სტარტაპებიც მრავლდება. იგივე ტექნოლოგიის სტარტაპები, რომელიც ბიტკოინს უდგას უკან. ტრაფიკი ისე გადაიტვირთა, რომ Coinbase-ის საიტი დაეკიდა ცოტა ხნით, რამაც ბიტკოინის ფასი ცოტა დააგდო. თუმცა სხვა შორის ისიც აღსანიშნავია, რომ წელს ყველაზე სწრაფად მზარდი კრიპტოვალუტა ბიტკოინი არ არის, რაც უნდა გასაკვირი იყოს, ეთერუმი, რომელიც არა სამომხმარებლო გადახდებისთვის, არამედ უფრო დიდი კომპანიების მიერ მოსახმარად და smart კონტრაქტებისთვის არის მოგონილი, ძალას იკრებს. ბევრი ფიქრობს, რომ იგი დროთა განმავლობაში ბიტკოინის წარმატებას გაიმეორებს. ახლა ბიტკოინის კაპიტალიზაცია, რომელიც 40 მილიარდს აღწევს, ორჯერ მეტია ვიდრე ეთერუმის, თუმცა smart კონტრაქტების შესაძლებლობის გამო კორპორაციულ სექტორში ეთერუმს წარმატებას უწინასწარმეტყველებენ. თავად განსაჯეთ, მარტის დასაწყისში ეთერუმი დაახლოებით $3 ღირდა, ამ დღეებში კი მისმა ფასმა $200 აარტყა, ანუ ინვესტორებს შესაძლებლობა ჰქონდათ 3 თვის განმავლობაში თავიანთი ფული გაეთ 15 მაგებინათ, იყიდით $100 ეთერუმს და ახლა გექნებოდათ $1500, იყიდით 100,000 ეთერუმს და ახლა გექნებოდათ $1,500,000. მოკლედ, ყველა თბილისელს, ვისაც 60-ხიანი ბინის საყიდელი თანხა ჰქონდა თბილისის ცენტრალურ უბნებში, მარტის დასაწყისში თანხის ეთერუმში დაბანდებით შეეძლო დღეს მაისში მილიონერი ყოფილიყო. მხოლოდ ამ დაბანდებით, თუმცა აქვე მოვალე ვარ გაგაფრთხილოთ, რომ კრიპტოვალუტების ბაზრები დიდი რყევებით ხასიათდება და სათანადო გამოცდილების გარეშე ბრმა დამწონის დადება ბანკროტს დაგტოვებთ. მოკლედ, ყურადღება მიაქციეთ ეთერუმს, მაგრამ გამოიჩინეთ სიფრთხილე. მადლობა შეთანხმებას ტრადიციულად საინტერესო სავალუტო მემხრისათვის და ჩვენ პრინციპში ვინ როგორ ვალუტას დახარჯავს საქართველოში არ ვიცი, მაგრამ დარწმუნებულია რომ კარგ დასახარჯ ადგილებში შევთავაზებთ თვითმეტეს საზაფხულო ტურისტულ სეზონზე. რა ტურისტულ პოტენციალს ინახავს რაბათის ციხე და როგორი შეიძლება მისი განვითარება უფრო მეტი ვიზიტორის მოსაზრად, ამასთან დაკავშირებით მარიამ ადამიანს რაბათის ციხე თავად მოიარა. თავად იმყოფებოდა უშუალოდ ამ ციხე-ქალაქში, რომელსაც ტოლერანტობის სიმბოლოდაც აღიქვამენ და ესაუბრა როგორც ადგილობრივებს, ასევე საჯარო სექტორის წარმომადგენლებს. რით არის განსაკუთრებული ეს კულტურული ძეგლი? დეტალები ვნახოთ მის მიერ მომზადებულ რეპორტაჟში. ალბათ საქართველოს არც-ერთ რეგიონში არ იგრძნობა ეთნიკური და რელიგიური მრავალფეროვნება ისე ნათლად, როგორც ეს რაბათის ციხეში ხდება. სწორედ ამიტომაც შეარქვეს მას ტოლერანტობის სიმბოლო, რომელსაც ყოველწლიურად უფრო და უფრო მეტი ტურისტი და ვიზიტორი სტუმრობს მთელი მსოფლიოდან. როცა მსოფლიოში რელიგიურ ნიადაგზე წარმოქმნილი კონფლიქტები უფრო და უფრო მატულობს, საუკუნეების წინ დაწყებული მრავალეთნოსიანი თანაცხოვრება ახალციხის პატარა უბანში გრძელდება, რომელსაც თამამად შეუძლია მისცეს მსოფლიოს მაგალითი. რაბათი ერთადერთი უბანია, სადაც კათოლიკეებს, ებრაელებს, სომხებს, მართლმადიდებლებსა და მაჰმადიანებს საკუთარი სალოცავები აქვთ. მათ შორის უძველესი მე-13 საუკუნით დათარიღებული, რომელმაც ჩვენამდეც კი მოაღწია. ქართული, თურქული და რუსული არქიტექტურის ნიმუშები, ეს ერთი შეხედვით ეკლექტური სანახაობა სამხრეთ საქართველოს ისტორიას ასახავს.
გააქვს ძეგლები ისტორიის წიგნზე უკეთ მოგითხრობენ კომპლექსის თავგადასავლების შესახებ. ლეგენდის თანახმად აქ ტყვეთა დილეგი ყოფილა და გურია სამეგრელო იმერეთიდან მოტაცებული ტყვეთ ჩავარდნილი. ან ნაყიდი ადამიანები სწორედ რაბათის ციხეში იყრიდნენ თავს. დღეს ციხე ქალაქი 7 ჰექტარზე გადაშლილ კულტურის ძეგლად არის ქცეული, უზარმაზარი ტურისტული პოტენციალითა და თავგადასავალს მოწყურებული მილიონობით დამთვალიერებლით. რაბათის ტურისტული კომპლექსი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტურისტული ობიექტი ჩვენს რეგიონში. საკმაოდ მრავლად ყავს ვიზიტორები. შარშანდელი წელი იყო რეკორდული. 137,000 ვიზიტორი ყავდა ჩვენს ციხეს დამთვალიერებლები. წლევანდელი მონაცემები გვიჩვენებს იმას, რომ არის მატება ამ მიმართულებით და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ეს მიმართულება, ეს დინამიკა შევინარჩუნოთ. ძეგლი პირობითად ორ ნაწილად იყოფა. პირველი ისტორიული ნაწილი შედარებით მაღლა მდებარეობს, სადაც ეროვნული მნიშვნელობის ძეგლების რესტავრაცია, რეაბილიტაცია განხორციელდა. მათ შორის ძველი აბანოების, მეჩეთის, ჯაყელების სასახლისა და ციტადელის. კომპლექსის მეორე ნაწილში კი სასტუმრო, ღამის ბარი, კაფეები და სავაჭრო ცენტრი აშენდა. აქვე განთავსდა ამფითეატრიც, რომელიც სხვადასხვა წარმოდგენებს მასპინძლობს. ციხის შიგნით სიყვარულის დაკანონებაც კი არის შესაძლებელი, ეგრეთ წოდებული სიყვარულის ხეივნის მიღმა. ციხის ბოლოში ქორწინების მომცრო სახლი დგას, სადაც რკინის კარზე წარწერებია ამოტვიფრული, რომლის გარჩევაც რთულია და რაც უფრო მიუახლოვდებით, კიდევ უფრო რთულდება. ჩვენ მოხარული ვართ, რომ ახალ ციხე და კონკრეტულად რაბათის ციხე ერთ-ერთი ყველაზე მონახულებადი ადგილია, როგორც უცხოელი, ასევე ქართველი ტურისტების მიერ და რეგიონში არსებულ სხვა ძეგლებთან ერთად წარმოადგენს ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ტურისტულ ობიექტს. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ახალი ტურისტული პროდუქტების შექმნა, მეტი მარკეტინგული კამპანია, ტურისტული კომპანიების ჩართულობა და პოპულარიზაცია არა მხოლოდ უშუალოდ რაბათის, არამედ მთელი რეგიონის თვალსაზრისით გაცილებით ეფექტურ შედეგს მოგცემს ტურიზმის განვითარების კუთხით და უფრო მეტ საერთაშორისო ვიზიტორს დავაინტერესებთ ჩვენი კულტურით. და ამ წუთებში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე მიმართავს ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციას სიტყვით და შემაჯამებელი პრინციპში პრესკონფერენციად შეიძლება დავარქვათ. დღეს დასრულდება ნატოს საპარლამენტო ასამბლეა, რომელსაც თბილისი მასპინძლობს. დღეს ქართველი სამხედროები გლობალურ უსაფრთხოებას იცავენ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში, ხოლო ხელისუფლება ახერხებს საქართველოს სტაბილურობის, დემოკრატიისა და ეკონომიკური განვითარების მოდელად აქციოს რეგიონში. თანამედროვე ქართული სახელმწიფო ეფუძნება იმ ფუნდამენტურ ღირებულებებს, რომლებზეც დგას ევროატლანტიკური თანამეგობრობა, დემოკრატიას, თავისუფლებას, სამართლიანობას, შემწყნარებლობას, ჰუმანურობას. უკანასკნელი წლების განმავლობაში დემოკრატიისა და სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპების განმტკიცება ნათლად წარმოაჩენს ქართული ხალხისა და ქართული სახელმწიფოს მტკიცე პოლიტიკურ ნებას და არჩევას გახდეს ევროატლანტიკური ოჯახის სრულფასოვანი წევრი. ჩვენს ქვეყანას დამოუკიდებლობის აღდგენის პირველი დღიდან უწევს უთანასწორო ბრძოლა სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად. საქართველოს საქმეებში უხეში ჩარევით, კონფლიქტების გაღვივებით, პირდაპირ სამხედრო აგრესიით და ბოლოს სოციალური ანექსიით რუსეთის პოლიტიკური ლიდერები ცდილობენ შეაჩერონ ქართული ხალხის სწრაფვა თავისუფლებისკენ. მთელი მსოფლიო ხედავს, რომ ჯერ კიდევ 90-იან წლებში საქართველოში აპრობირებული მეთოდებით დღეს მოსკოვი ცდილობს ადამიანები და ხალხები დააშინოს, გათიშოს და იბატონოს ყველგან, სადაც ამის საშუალება მიეცემა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში, ყირიმსა და დონბასში, აღმოსავლეთ ევროპასა თუ ახლო აღმოსავლეთში. ამის საპასუხოდ ქართულმა ხალხმა ირჩია დემოკრატიისა და შემწყნარებლობის გზა. ჩვენი მშვიდობიანი, მაგრამ მტკიცე წინააღმდეგობა აუცილებლად გამოიღებს შედეგს. ჩვენი მეგობარი ქვეყნების დახმარებით საქართველოს შეძლებს კიდევ უფრო განამტკიცოს თავისი სახელმწიფოებრიობა და გაწევრიანდეს მსოფლიოს წამყვან გაერთიანებებში, ევროკავშირსა და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ჩვენი არჩევანი არ გამომდინარეობს პოლიტიკური კონიუნქტურიდან, არამედ იგი ქართული ხალხის ისტორიული განვითარების ლოგიკური გამოხატულებაა. ხალბატონებო და ბატონებო, მინდა გამოხატო მადლიერება ნატოსა და მისი წევრი ქვეყნების, ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების მიმართ იმ ხარდაჭერისთვის, რომელსაც საქართველო ყოველთვის გრძნობდა ბოლო 15 წლის განმავლობაში, მას შემდეგ, რაც საქართველომ ოფიციალურად გამოაცხადა ნატოში გაწევრიანების სურვილი. ნატოს ალგეული წევრები დახმარებას გვიწევდნენ თავდაცვის უნარიანობისა და უსაფრთხოების გამტკიცების საქმეში. უელსისა და ვარშავის სამიტების შემდეგ ჩვენი თანამშრომლობა კიდევ უფრო გააქტიურდა.
იმედი გვაქვს, რომ თქვენი მხარდაჭერა საქართველოს ახლო მომავალში ნატოსთან სტრატეგიული დაახლოების ახალ ეტაპზე გადაიყვანს. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის შეხვედრა თბილისში ძალზე დიდი დატვირთვის მატარებელია, როგორც სიმბოლური, ისე პრაქტიკული პოლიტიკური თვალსაზრისით. კიდევ ერთხელ დადასტურდა ნატოს სურვილი თავის რიგებში იხვიდოს საქართველო. ჩვენი მხრივ კიდევ ერთხელ ღიად გამოხატეთ სურვილი იყოთ არა მხოლოდ ალიანსის წევრი, არამედ ევროატლანტიკური თანამშრომლობის ღირსეული და აქტიური მონაწილე. ნატო საქართველოსთვის არის საუკეთესო პლატფორმა არა მხოლოდ სუვერენიტეტისა და უსაფრთხოების განსამტკიცებლად, არამედ ასევე თავისუფლების იდეალებისა და დემოკრატიული ღირებულებების გასაზიარებლად, რომლებიც ესოდენ მნიშვნელოვანია ჩვენი ხალხისა და ხელისუფლებისათვის. ბოლო 2 ათწლეულის განმავლობაში ჩვენ კარგად დავინახეთ, რომ ნატოსა და ევროკავშირის ახლად გაწევრიანებულმა და კანდიდატმა სახელმწიფოებმა ბევრად მეტი თავისუფლება და კეთილდღეობა მიიღეს, ვიდრე ქვეყნებმა, რომლებმაც სხვადასხვა მიზეზის გამო უარი თქვეს დასავლურ ინტეგრაციას. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს, რათა საქართველოში განვამტკიცოთ დემოკრატია, ჩამოვაყალიბოთ კონსოლიდირებული და სტაბილური პოლიტიკური სისტემა და გრძელვადი ამ პერსპექტივაში გამოვრიცხოთ ყოველგვარი ავტოკრატია, რომელმაც ჩვენ ქვეყანას 2 ათწლეულის განმავლობაში უამრავი პრობლემა შეუქმნა. საქართველოს პარლამენტში დაწყებული საკონსტიტუციო რეფორმის უმთავრესი მიზანი სწორედ ხელისუფლების დანაწილების პრინციპზე დაფუძნებული დემოკრატიული მმართველობის სისტემის გამტკიცებაა. საქართველო ყალიბდება ევროპული ტიპის სტაბილურ საპარლამენტო დემოკრატიად. ამგვარი საქართველო იქნება სასურველი და მტკიცე პარტნიორი ჩვენი მეგობარი ქვეყნებისთვის, როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური თვალსაზრისით. სკეპტიკოსები აცხადებენ ხოლმე, რომ საქართველოს დასავლური მისწრაფეები შეიძლება წარუმატებელი აღმოჩნდეს. თუმცა ჩვენ მომავლის რწმენას საქართველოს ისტორიული გამოცდილება გვინერგავს. საუკუნეების განმავლობაში ჩვენი წინაპრები თავდადებით იცავდნენ სამშობლოს და ჩვენს უმთავრეს პასიულობებს და ქართველი ხალხი ამ ბრძოლაში ყოველთვის ახერხებდა არა მხოლოდ გადარჩენას, არამედ თავისი თვითყოფადობის კიდევ უფრო გამტკიცებასა და განვითარებას. საქართველო დღესაც უამრავი სირთულეს წინაშეა, თუმცა ჩვენი და თქვენი საერთო ძალისხმევით ჩვენ ყველა სირთულის დაძლევას უსათოდ შევძლებთ. ხალბატონებო და ბატონებო, ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში გაერთიანებული სახელმწიფოები დღეს ცდილობენ ერთობლივად გაუმკლავდნენ საერთო გამოწვევებს, საინფორმაციო ომებს, ჰიბრიდულ ძირგამოთხელ საქმიანობას, კონვენციური სამხედრო დაპირისპირების საფრთხეებს, საერთო ღირებულებები, თავისუფლებისა და დემოკრატიის ერთგულება. და ყოველდღიური მჭიდრო თანამშრომლობა მოგცემს იმის შეასრულებას, რომ ნატოს სათანადოდ გაუმკლავდეს ყველა სირთულეს და საერთაშორისო უსაფრთხოების ქვაკუთხედად დარჩეს. ნება მომეცი ჩემი გამოსვლა დავასრულო ნატოს პირველი გენერალური მდივნის ჰეისტინგს ისმეის სიტყვებით, ნატო უნდა გაფართოვდეს მანამ, სანამ მისი ქოლგის ქვეშ არ მოექცევა მთელი თავისუფალი სამყარო. ჩვენი ამოცანაა გავერთიანდეთ თავისუფლებისა და მშვიდობის დასაცავად. მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოთ ნატოს საპარლამენტო ასამბლეის წევრებს საქართველოში სტუმრობისა და თანადგომისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გმანობთ.
ფოტომანიპულაცია რეალური ფაქტების დამახინჯების და დეზინფორმაციის გავრცელების ერთ-ერთი აპრობირებული მეთოდია მსოფლიოში. აღმოსავლეთ-დასავლეთ მართვის ინსტიტუტის ექსესის პროექტის ფარგლებში მედიის განვითარების ფონდისა და საქმიანი დილის ერთობლივი სიუჟეტით დღეს ჩვენ სწორედ ფოტომანიპულაციებზე და მოცემული მანიპულაციის ამოცნობის გზებზე მოვიყვებით. ნახოთ ელენე ჩომახიძის, ედგარ ყაზახაშვილის, გიორგი ჟივიძისა და ლადო ცხადაიას სიუჟეტი. 2017 წლის 15 მაისს გავრცელდა ვიდეო მანიპულაცია ქართული ვებგვერდების სივრცეში. აღწერის მიხედვით თითქოს და სერიალ გოგონას აჭრიან ორგანოებს თურქები და საკმაოდ აღმაშფოთებელი კადრები იყო, მეც რომ ვუყურე, ძალიან დამაფიქრა, თუმცა გამოჩნდა ეჭვი, რომ არ შეესაბამებოდა ეს სიმართლეს და შემდგომ დავიწყე ამ ვიდეოს გადამოწმება. ძირითადად გამოვიყენე საძიებო სისტემები, ანუ კადრის ამოჭრა ვიდეოდან ამისი დაგუგლა, ასე ვთქვათ, და ძალიან მარტივად მივედი იქამდე, რომ სრულიად შეუსაბამო იყო ის წარწერა, რომელიც ვიდეოს ჰქონდა და რეალურად ის შინაარსი, რომელიც ამ ვიდეოში იყო. ამ პოსტის დამწერი იყენებდა 5 განსხვავებულ ფოტოს, რომელსაც ამძაფრებდა საკითხის გადმოცემის ნაწილში და აღმოჩნდა, რომ 5-ვე მათგანი შეგროვებული იყო სხვადასხვა დროს, სხვადასხვა სივრცეში და არავითარ კავშირი არ ჰქონდა იმ ამბავთან, რომელსაც ათაურებდა თავის პოსტს. სინამდვილეში ქართული სააგენტოს Fox News-ის მიერ გავრცელებული ფოტოები არა თურქეთში, არამედ მალაიზიაში მომხდარ ინციდენტს ასახავდა. კერძოდ დამასკოს გარეუბანში მომხდარ ქიმიურ თავდასხმას. დანარჩენ 4 ფოტოზე კი კორეაში ღვიძლის გადანერგვის ოპერაცია და ინდონეზიისა და აფხაზეთის კადრები იყო აღბეჭდილი. რაც შეეხება იმავე შინაარსის ვიდეოს, რომელსაც მარშალ პრესი, ITV და დაინტერესტი ჯიავრცელებდნენ. კადრების გადამოწმების შედეგად დადგინდა, რომ მასზე სირიის სოფელ ალ-კისაბიას რუსეთის საჰაერო დაბომბების შედეგად გარდაცვლილი ადამიანები და დაშავებული გოგონაა ასახული. ხოლო ადამიანები, რომლებიც შავებულ ბავშვს ეხმარებიან, არა ორგანოებით მოვაჭრეები, არამედ სირიის ჰუმანიტარული ფონდის წევრები არიან. მსგავსი ყალბი ინფორმაციის, ფოტოსა თუ ვიდეოს გადამოწმებას მითების დეტექტორის ლაბორატორიაში Deutsche Welle-ს აკადემიის პროექტის ფარგლებში ამჟამად 20-მდე ახალგაზრდა სწავლობს. 25 აპრილს გავრცელდა საინფორმის ვებგვერდზე ესეთი ინფორმაცია, რომ ტოლმა განიდან გაუპატიურა ქალბატონი გერმანიის ერთ-ერთ ნაკრძალში. ამ ინფორმაციის გადამოწმების შედეგად აღმოჩნდა, რომ ფოტო, რომელიც დართული ჰქონდა ამ სტატიას, იყო რეალური, მაგრამ სტატიაში ჰქონდა მხოლოდ ფოტოს ნაწილი მოცემული და ფოტო რო გადამოვაწვეთ, აღმოჩნდა, რომ ინფორმაცია იყო ყალბი. რეალურ ფოტოზე ჩანს, რომ ეს არ არის, თქვათ, მოკლული ქალბატონის, თქვათ, სხეული, ეს თქვათ მოკლული მამაკაცის სხეული, რომელიც იპოვა ტაილანდის საკულტურო ქალაქ პატაიაში საკუთარი მინდვრის პრობლემა სომსომბუნკომ და ამის შესახებ შეატყობინა პოლიციას. საბედნიეროდ არსებობს ისეთი ბერკეტები, რომელთა გამოყენების შედეგადაც სულ რამდენიმე ქმედებით შევძლებთ შევიტყოთ სიმართლე ფოტოზე ასახული ლოკაციის, ადამიანებისა თუ ფაქტების შესახებ. ერთ-ერთი ასეთი აპრობირებული მეთოდია Google-ის ფოტოების ძებნის ფუნქცია. ისევე როგორც TINA.com და პროგრამა JPEG Snoopy, რომელიც ფოტოს ატვირთვის შემდგომ გვიჩვენებს ფოტო დამუშავებულია თუ ორიგინალს წარმოადგენს. ფოტოს დამუშავებისას ყურადღება უნდა მივაქციოთ რამოდენიმე ფაქტორს, უპირველეს ყოვლისა, უნდა დავადგინოთ ფოტოს ავთენტურობა და გადავამოწმოთ მისი წარმომავლობა. დასტურად იმ ფაქტისა, რომ ფოტოს ავთენტურობის დადგენა გვეხმარება რეალობის დადგენაში, შეგვიძლია გავიხსენოთ პორტალ Novae Visatas მიერ 2014 წლის 4 მაისს გამოქვეყნებული ფოტო, რომელიც თითქოს ოდესის პროფკავშირების სახლის დაწვას ასახავდა. გადამოწმების შედეგად გაირკვა, რომ ფოტო არც მეტი არც ნაკლები 1988 წელს გადაღებული ამერიკული სერიალის War and Remembrance-ის კადრს წარმოადგენდა. ძალიან მნიშვნელოვანია დავადგინოთ ასახავს თუ არა ფოტო აღწერილობაში ან ტექსტში მითითებულ თარიღს და დროს. Facebook გვერდმა პოლიტიკანომ ფოტომანიპულაცია გამოაქვეყნა, რომელსაც ახლდა წარწერა. თითქოს იგი 1999 წელს სერბეთში ნატოს მიერ განხორციელებულ დაბომბვის შედეგებს ასახავდა. რეალურად ფოტოზე გამოსახულია არა 1999 წელს კოსოვოში განვითარებული მოვლენები, არამედ 1995 წელს ბოსნიაში სარაევოს ალყის დროს სერბთა რესპუბლიკის არმიის მიერ მარკალეს ბაზრობის დაბომბვა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი არის ის, დავადგინოთ თუ რამდენად სწორად ასახავს ფოტო მასზე გამოსახულ პიროვნებას. ინტერნეტ პორტალმა საქართველოს და მსოფლიომ გამოაქვეყნა მასალა, რომელიც მუზეუმის ღამის დარაჯის ჯეიმს მონროს მიერ 2500 წლის მუმიის გაუპატიურების შესახებ მოგვითხრობდა.
ამბავი პირველად იუმორისტულმა გამოცემა World News Daily Report-მა გაავრცელა, რომელიც გამოგონილი ამბების გავრცელებით არის ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი. გადამოწმების შედეგად დადგინდა, რომ ფოტო გაყალბებულია და მასზე სინამდვილეში გამოსახულია არა ჯეიმს მონრო, არამედ 2014 წელს გარდაცვლილი ედვარდ უაიტმენი. ჯეიმს მონრო ამერიკის შეერთებული შტატების მეხუთე პრეზიდენტია, რომელიც ქვეყანას 1817-1825 წლებში მართავდა. ფოტოგრაფია ოდითგან როც კი დაარსდა, იქიდან უკვე არის არჩევანი, ჩემი არჩევანი. მე როგორ მინდა რომ დავანახო ნახველს ჩემს მიერ გადაღებული კადრი. არსებობს მილიონი რაკურსი, ობიექტივი, ადგილმდებარეობა, ფონი, ერთად შეიძლება შენ ჩაერიო აზრში და გამოთქვა ისე შენ როგორც გინდა. დეზინფორმაციული ფოტომანიპულაციების ავტორების მიზანი მეტწილად ისევე როგორც ვიდეო მანიპულაციების შემთხვევაში საზოგადოების ცნობიერებაში შეღწევა და ამა თუ იმ მოვლენის მიმართ რადიკალურად განსხვავებული მოსაზრების ჩამოყალიბებაა. ჩვენთან სტუმრად არიან დალი ქურდაძე, მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი და მარი გელაშვილი, მითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტი. გამარჯობა. ბოლომდე არ ეწერა სუფლიორზე და გავიჭედა შუაგზაში. ფოტომანიპულაცია. რატო წარმოადგენს ფოტომანიპულაცია განსაკუთრებულად პოპულარულ მედიუმს fake news-ებისთვის? იმიტომ რომ მასში სიმართლის მარცვალიც არის, ალბათ რაღაც რეალური კადრია და ან დეზინფორმაციული სათაურით ვრცელდება, ან უბრალოდ დაფოტოშოპებულია. ეს ორი გზა არსებობს, ხო, რომ fake news-ში გავატაროთ ეს ფოტომანიპულაცია. მაგრამ ანუ შეიძლება იყოს კიდევ უფრო სხვა ესეთი ხერხები, რადგან ზოგადად ახლა ჩვენ ვცხოვრობთ იმ ეპოქაში, სადაც კომუნიკაციები ძალიან გახშირდა, დიახ, დახვეწილი ხერხები და ციფრული ეპოქა იმის საშუალებას იძლევა, რომ ინფორმაცია ძალიან სწრაფად გავრცელდეს. ან სიჩქარემ რახან მოიმატა თვითონ ინფორმაციის გადაცემის და მიღების, ვიზუალმა უფრო მეტი მნიშვნელობა შეიძინა, რადგან ადამიანებთან ინფორმაცია უფრო კარგად მიდის ვიზუალის მეშვეობით, ვიდრე ტექსტუალური სახით. ისინი უფრო კარგად აღიქვამენ ამას, მათ ქვეცნობიერში ილექება და შესაბამისად თუ თქვათ დეზინფორმაციის კამპანიის მიზანია რომ შენს ქცევაზე ან აღქმაზე გავლენა მოახდინოს, ამისთვის ტექსტზე უკეთესი არის და ნარატივზე უკეთესი საშუალება არის სწორედ ვიზუალური გამოსახულება. ეს არ არის თქვათ ახალი მეთოდი, საბჭოთა პროპაგანდის დროსაც ძალიან ხშირად გამოიყენებოდა მეორე მსოფლიო ომის დროს. ეხლა იყენებენ რამოდენიმე მოდიფიკაციას, მაგალითად, როდესაც იღებენ სხვა ფოტოს და სხვა მოვლენას ასახავს, ასევე იყოს შეიძლება აღებული ანუ იმ მოვლენის ამსახველი ფოტო, მაგრამ ნაკლებად რელევანტური. იყენებენ ისეთ ფოტოებს, სადაც თქვათ ემოციური აქცენტი უფრო კარგად იქნება გამოჩენილი, რადგან ასახავს ბავშვებს, ასახავს მოხუცებს. აი, მაგალითად, მარიმ რომელი ფოტოც გადაამოწმა, თვითონ გადამოწმების პროცესიც მისთვის იყო ესეთი თქვათ ემოციური. აი თუ შეგიძლია მოყვება. გაგვიზიარა ემოცია. კი, ერთ-ერთი ბოლო ვიდეო მანიპულაცია, რომელიც გადავამოწმე, უკავშირდებოდა 3 წლამდე ბავშვს, რომელსაც ქართული ვებგვერდების ინფორმაციით თითქოს და ორგანოებს აჭრიდნენ. Facebook-ზე შევხვდები, ჯერ ზუსტად. კი, ერთ-ერთ ქართულ ვებსაიტზე, მაგალითად 20.000-მდე ნახვა ქონდა და ზოგიერთ ქართულ ვებსაიტზე უბრალოდ არ არის დაწერილი და რთულია მიხვდე რამდენი ნახვა აქვს, მაგრამ კომენტარებიდან გამომდინარე მიხვდები, რომ საკმაოდ დიდი აუდიტორია ყავს ამ და ამ ვიდეოში ჩანდა, რომ ეს გოგონა შეყავთ რაღაც სამედიცინო დაწესებულების მსგავსი არის ოთახი და აწვენენ სამედიცინო მაგიდაზე. და ბუნებრივია, როდესაც ამ ვიდეოს ხედავ, თუ აღწერა არ აქვს, რთულია გამოიტანა დასკვნა. მაგრამ აღწერა ქონდა ამგვარი დართული, რომ თითქოს აჭრიდნენ ორგანოებს თურქები ამ გოგონას და ეს გოგონა იყო სირიელი. ბუნებრივია, მეც ემოციური იყო ჩემთვისაც, როდესაც ეს ვიდეო ნახე და როდესაც დავიწყე გადამოწმება, აბსოლუტურად სხვა შინაარსამდე მიმიყვანა ამ ვიდეომ. რეალურად ეს იყო გადაღებული
სირიის ერთ-ერთ სოფელში და რუსების მიერ დაბომბილი იყო ეს სოფელი და მის დაზარალებულებს, ანუ ამ დაბომბვის შედეგად დაზარალებულებს ასახავდა და ამ ბავშვებს ეხმარებოდნენ სირიის ჰუმანიტარული ფონდის წარმომადგენლები. ესე იგი ეს რუსული სპეცსამსახურები ორ კურდღელს იჭერენ, ჯერ თვითონ საშინელებებს გააკეთებენ და მერე ამ საშინელებას გააპიარებენ, ოღონდ სხვამ გააკეთებენ. ეს საინტერესოა, იმიტომ რომ სხვა თქვათ მსგავსი ტიპის ინფორმაციებში, რომელიც манипуляცია, პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც თქვათ რუსეთამდე მივდივართ და ზოგჯერ ეს შთაბეჭდილება მრჩება ხოლმე, რომ როდესაც რაღაც ინფორმაცია გავრცელდება, რაც უარყოფით კონტექსტში ახსენებს სახელმწიფოს, კონკრეტულად ამ შემთხვევაში რუსეთს, ის ცდილობს რომ ალტერნატიული ისტორია შექმნას, ანუ იგივე ნიუს იღებს და ხო, ასე ვთქვათ, მიაბავს ამ ნიუს უარყოფით კონტექსტში, თქვათ ისეთ სახელმწიფოს, რომელიც მისთვის არის მტერი, ასე ვთქვათ და არ მოსწონს. ამ შემთხვევაში იყო თურქეთი, იყო ასევე кейსები, როდესაც უკრაინასთან დაკავშირებით იყო ამგვარი რამ. ასე თქვა ნაცადი ტაქტიკა არის, ასე რომ როცა ეს манипуляციას გადაამოწმებთ, იცოდეთ რომ შეიძლება მიგიყვანოთ იმ წყარომდე, რომელიც თავად ქმნის ამ манипуляციებს. მე მახსენდება ერთი ნიუსი სოფორ საუბრობდა და იმის შესახებ რომ ეხა მედის ვთქვათ გახსნის მედის პირდაპირ მედის გვერდზე აღარავინ აღარ შედეს ეს ცნობილი ფაქტია, სოციალური ქსელები არის, რაღაც ჩუამავალი ადამიანსა და ინფორმაციას შორის და კვლევა იყო ჩატარებული ესე იგი, რამდენი ადამიანი აკლიკავს იმას, რასაც აშიარებს. და აჩვენა, რომ კრიტიკული უმრავლესობა უბრალოდ headlines აშიარებს, არ აკლიკავს და Facebook-იც ახლა უფრო ვიზუალური ხდება. ერთის მხრივ YouTube-ს უნდა კონკურენცია გაუწიოს და ამიტომ ტექსტს აპატარავებს და იმიჯს ზრდის და მეორეც, ასე ვთქვათ, კონკურენციას უწევს სხვა ვიზუალებს, სხვა საიტიდან ვიზუალებს, ანუ ჯობია თუ ვიდეო, ეს უკვე ტექნიკური დეტალები, მაგრამ ფაქტია ეს, რომ თვითონ სოციალური ქსელები ხდება ვიზუალური და ადამიანები მიდრეკილები არიან იმისკენ, რომ ვიზუალური მასალა აშიარონ, წაუკითხავად. ეს ალბათ ართულებს fake news-ებთან ბრძოლას. აი თითქმის ყველა აბსოლუტურად მართალი ხარ, რომელიც გავრცელდა ეს ფოტო манипуляციები, რომელთა დუბლირებაც მე მოხდა უკვე სოციალური ქსელის მეშვეობით. ანუ ის კეჩი რაც არის, ის რაც იჭერს მაყურებლის ყურადღებას, პირველი არის ზუსტად ეს ვიზუალი და მერე დაბლა უკვე ესეთი მოკლე სათაური, ბექგრაუნდ ინფორმაცია, რომელიც ამ ნიუსს ახლავს, რომელიც ჩვენ გაფიქრებინებს, რომ დიდი ალბათობა არსებობს იმის, რომ შესაძლებელია ეს მოხდეს და მერე უკვე ადვილად იჯერებ. ანუ ეს headline-ის და ვიზუალის კომბინაცია დაანებითია. რა არის რეკომენდაცია უნდა გაუწევთ ადამიანებს, რომ ხალხო გახსენით, რასაც აშიარებთ? კი, დავაკვირდეთ კრიტიკული აზროვნება უპირველეს ყოვლისა, დეტალებს მივაქციოთ ძალიან დიდი ყურადღება და უნდა პასუხისგებლობა უნდა ავიღოთ ასევე ჩვენ თავზე, რომ ჯობია რომ ცოტა დრო დავხარჯოთ, არ გავხდეთ манипуляციის მსხვერპლი და შემდგომ ჩვენთან არ გავხდეთ ამ ცრუ ინფორმაციის გამავრცელებელი საზოგადოებაში, იმიტომ რომ ეს ძალიან ხშირად ხდება, ერთმანეთს უზიარებენ. ეს მედია ბაზრის ბრალიც ხო არ არის, ხო არსებობდეს ისეთი ავტორიტეტული, ძალიან კარგი რეპუტაციის მქონე მედია ბრენდები, ხო არის ახლა New York Times, რომელიც ინფორმაციას უბრალოდ არ ამოწმებ, ან რაღაცა Washington Post-ი, ან ხო არის რაღაცა დიდი მედია სახლები, რომელსაც უკრიტიკოთ იღებ. იღებ ყოველ შემთხვევაში თუ რაღაცა საავტორო სვეტზე არ არის, სადაც ვიღაცა თავის მოსაზრებებს გამოთქვამს. ჩვენთან რომ არ არის ესეთი მედია ავტორიტეტები, ამის ბრალიც ხო არ არის, რომ გაურკვეველი წარმომავლობის ნიუსები თანაბარ სიმაღლეზე განიხილება ოფიციალურ მედიასთან. ეგ ეთანხმები, ესეც გარკვეული პრობლემაა, იმიტომ რომ ადამიანებს ძალიან ხშირად უჭირთ საერთოდ იმის წარმოდგენა თუ რომელ საშუალებას უნდა, ან რომელი უნდა იკითხონ, ან ჩვენთან ეგ კულტურაც, თქვათ, იმდენად კარგად არის განვითარებული, რომ თქვათ რაღაც ერთი მედია საშუალების მუდმივი აქტიური მკითხველი და ერთგული იყო და თქვათ ამაზე თუმცა იმის გამორჩევა რომელიც კითხული არ უნდა იყო, მე მგონი კი, ეგეც კარგი, დიდი მადლობა დალი ქურდაძეს, დიდი მადლობა მარგელაშვილს მოგზაურობისთვის, იმედია არ იქნება ჩვენი გონება გათვლილი მხოლოდ თავარზე, როცა გაინტერესებს headline და ფოტო გიზიდავს და
ჩავალთ უფრო დეტალებში ამ ყველაფრისა, თუ არა და ორშაბათობით ამ თემასთან დაკავშირებით შეგაფხიზლებთ მუდმივად და მედიის განვითარების ფონდთან ერთად წარმოგიდგენთ სხვადასხვა მაგალითებს საკმაოდ საინტერესოსაც. გავიდეთ ახლა რეკლამაზე, ვიდრე დალის და მარიამს გავაცილებთ და სულ დაგიბრუნდებით ახალი თემებით და სტუმრებით. 1900 წლის 29 მაისს კომპანია ოტისმა დაარეგისტრირა თავისი ახალი სავაჭრო ნიშანი ესკალატორი, რომლის სახელის ქვეშ მოგვიანებით პირველი მოძრავი კიბე შეიქმნა. ის წარმოდგენილი იყო პარიზის მსოფლიო გამოფენაზე. პატენტი მოძრავ კიბეზე ჯერ კიდევ 1892 წელს იქნა გაცემული და მისი მფლობელი ფრანგი გამომგონებელი ჟორჟ რენო გახლდათ. თუმცა გამოგონების პრაქტიკული გამოყენება და დამკვიდრება სწორედ კომპანია ოტისის სახელს უკავშირდება. მსოფლიოში პირველი ესკალატორი დაამონტაჟეს ლონდონის მიწისქვეშა რკინიგზის ერთ-ერთ სადგურში. 1917 წლის 29 მაისს დაიბადა ჯონ ფიცჯერალდ ჯეკ კენედი, ამერიკის შეერთებული შტატების 35 პრეზიდენტი. ის პოსტს იკავებდა 1961 წლიდან 1963 წლამდე. პოლიტიკაში ღვაწლმოსილი ირლანდიულ-ამერიკული კენედების ოჯახის წევრი, ამერიკული ლიბერალიზმის ხატად არის შერაცხული. კენედი 1963 წლის 22 ნოემბერს ტეხასის შტატის ქალაქ დალასში მოკლეს. მკვლელობაში ეჭვმიტანილი ლი ჰარვი ოსვალდი მანამდე, სანამ სასამართლოს წინაშე წარდგებოდა, მოკლულ იქნა დალასის მაცხოვრების ჯეკ რობის მიერ. FBI-ის უერენის კომისიის და წარმომადგენელთა პალატის კომიტეტის დასკვნებით პრეზიდენტის მკვლელი ოსვალდი იყო. 1985 წლის 29 მაისს ჩემპიონთა ლიგის ფინალში ბრიუსელში ლივერპულსა და იუვენტუსის თამაშამდე არეულობამ 39 ადამიანი იმსხვერპლა. 400 კი მძიმედ დაშავდა. 100 მილიონამდე ტელემაყურებლის თვალწინ საშინელი ტრაგედია დატრიალდა. ფეხბურთის არსებობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი ტრაგედია იყო. ყველაფერი თამაშამდე საათნახევრით ადრე დაიწყო. ლივერპულის გულშემატკივრები იუვენტუსის ფანატების ქცევამ გააბრაზა და ღობის გარღვევის შემდეგ ისინი ტურინელებს თავს დაესხნენ. შეტაკების დროს 3 მეტრიანი კედელი ჩამოინგრა და ქვეშ ადამიანები მოიყოლა. რამდენიმე გულშემატკივრი ცივი იარაღის და ბლაგვის საგნების მსხვერპლიც გახდა. ტრაგედიის შემდეგ ინგლისელ გულშემატკივრებს ევროპულ ტურნირებზე დასწრება აეკრძალათ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით. გვიყურებს ტელეპირველს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის საშუალებით 102 და 93.5-ზე. ინგლისური ენის სასწავლო ცენტრი ბექა სკოლა. ჩვენი შემდეგი სტუმარი უბრალოდ ბექა სკოლის დამაარსებელი. ეს სკოლა 2016 წლის ოქტომბერში დაარსდა ბექა ბერიკაშვილის და ერეკლი ხრიგაძის მიერ. ინოვაციური მიდგომებით, ფერადი, თავისუფალი გარემოთი და ერთგვარი შუალედია ის კლასიკურ მოსამზადებელ ცენტრსა და რეპეტიტორ შორის. ხო შემთხვევაში ასეთ ჩაიფიქრეს მისმა დაფუძნებლება. რამდენიმე კურსი აქვს ამ სასწავლებელზე, სწავლის მერე შემუშავებული არის უკვე კონკრეტულ მოტივებზე მორგებული მეთოდოლოგია, მეგობრული გარემო და ინგლისური ენის შესწავლის, ან უკეთ შესწავლის ნებისმიერ მსურველს შეუძლია, რომ ამ გარემოში მიიღოს განათლება. ბექა ბერიკაშვილს ინგლისური ენის სასწავლო ცენტრის ბექა სკოლას დამფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანი დილის სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. საინტერესო Facebook გვერდი აქვს ბექა სკოლას და შესაბამისად იმ ვიდეოების საშუალებით გახდა ჩვენთვის ცნობილი ყოველ შემთხვევაში, რომელსაც აქვეყნებთ. საერთოდ გაჩნდა იდეა, რომ შეგექმნათ სკოლა? სკოლის შექმნის იდეა გაჩნდა, იმიტომ რომ მეც რეპეტიტორი ვიყავი. რამდენიმე წელი ვამზადებდი ინგლისურში მოსწავლეებს. შემდეგ დავიწყე ამერიკელ მასწავლებელთან ერთად სწავლება, რომელსაც ერთ-ერთი მოგზაურობის დროს გადავეყარე. აღმოჩნდა ინგლისურის მასწავლებელი და ერთად დავიწყეთ სწავლება ჩემთან სახლში. მე მივხვდით, რომ ამ ყველაფრისთვის რაღაცა ხო, ვეღარ ვეტეოდით. და ამ ყველაფრისთვის რაღაც უფრო ესეთი სკოლის სახე უნდა მიგვეცა და დავიწყეთ და დავარქვით ბექა სკოლა, იმიტომ რომ თავიდანვე როდესაც მოსწავლეები ჩვენთან მოდიოდნენ, ისეთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის რაც იყო მოსამზადებელი ცენტრებისგან განსხვავებით, იყო ის, რომ ბექასთან მოდიოდნენ და არ გვინდოდა რომ ეს დაგვეკარგა შინაურულობა, გარემო, მეგობრული. თუმცა ალბათ ხობა მაინც იყო რეპეტიტორთან სახლში მისვლასა და უკვე სკოლის ორგანიზებაში. აი ეს ყველაფერი, ეს ინფორმაცია, ვთქვათ, შესაძლებლობა, შენი განათლება, რამდენად იძლეოდა შესაძლებლობას, რომ სკოლის პრეტენზია ქონოდა, თუ ეს არ არის მხოლოდ სკოლა? ხო, თუმცა მთავარი რაც გვინდოდა შეგვენარჩუნებინა იყო ის, რომ ყოფილიყო ძალიან მეგობრული გარემო და განსხვავებული ყოფილიყო სხვა ცენტრებისგან. რა თქმა უნდა, ბევრი რაღაცა დასჭირდა სკოლას, სახლში რეპეტიტორობისგან განსხვავებით, კურსების ბევრი რაღაც მოდიფიკაცია დაგჭირდა კურსებში და ასე შემდეგ და პრინციპში იმ გამოცდილებამ, რაც მე ამ რეპეტიტორობის დროს დამიგროვდა,
ასევე ამერიკაში მოგზაურობის გამოცდილებამ, სადაც მთელი ამერიკაში მოგზაურობის დროს მუშაობდი სილაბუსებზე, რომ მაქსიმალურად თანამედროვე სალაპარაკო ინგლისური მესწავლები და ამ გამოცდილებამ მომცა საშუალება, რომ გაგვეკეთებინა სკოლა, თან მარტო არ ვარ, სხვებთან ერთად, უბრალოდ ბექას სკოლა ქვია. და უკვე პრეტენზია გქონოდა, რომ შეგვიძლია, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ვასწავლოთ. განსაკუთრებულობა, რაც ბექას სკოლას აქვს და გამოარჩევს, რომ ძალიან ბევრი სასწავლო ცენტრია ინგლისურის, სხვადასხვა მეთოდოლოგიით, სხვადასხვა თქვათ სტილით და ასე შემდეგ. რით არის გამორჩეული ბექას სკოლა? ბექას სკოლა გამორჩეული არის იმით, რომ ჩვენ პირველ რიგში იმით არის გამორჩეული, რომ ჩვენ ვიაზრებთ, რომ ვასწავლით დასრულებულ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ბევრი სამუშაო, ან სტუდენტებს, რომლებიც ბევრს სწავლობენ და შესაბამისად ჭირდება, რომ რაღაც შევთავაზოთ ამ ადამიანებს, რაც მაქსიმალურად დააინტერესებს. დასრულებისთვის სწავლება განსხვავდება იმით, რომ დასრულებს არ აქვთ ეს რაღაც ვალდებულების განცდა, რომ აუცილებლად უნდა ისწავლონ ინგლისური. ამიტომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შესთავაზო ისეთი გარემო, სადაც დამღლელი სამსახურის მერე მოსვლა უხარიათ. ჩვენი მთავარი ნიშა, ასე ვთქვათ, არის ახალგაზრდული გარემო, ფერადი, მეგობრული, სადაც შეგიძლია მოხვიდე, ჩაი დალიო და ისაუბრო ინგლისურად და იყო რელაქსირებული. ეს არის ვთვლი, რომ ჩვენი მთავარი და აქვს ამ ყველაფერს. ეფექტი აქვს, იმიტომ რომ ამ მყუდრო მეგობრულ და ფერად გარემოსთან ერთად კურსები ძალიან დატვირთულია. ძალიან სწრაფი კურსებია და მთავარი რასაც ვამბობთ, რომ შუალედური ადგილი გვიკავია მოსამზადებელი ცენტრსა და რეპეტიტორს შორის არის ის, რომ მოსამზადებელი ცენტრები ძალიან ორიენტირებულები არიან სალაპარაკო ინგლისურზე, რეპეტიტორები ძალიან ორიენტირებულები არიან გრამატიკაზე უფრო ხშირად. ჩვენ რაღაცა შუალედური ავიღეთ, იმიტომ რომ როდესაც დასრული ადამიანი სწავლობს, მარტო ფრაზების გაგონებით ძალიან უჭირს დამახსოვრება, ჭირდება რაღაც ლოგიკური საფუძველი. ამიტომ გავყავით კურსები ესე. ქართველი მასწავლებლები ასწავლიან გრამატიკას და ვოკაბულარის, ანუ ლექსიკას. და შემდეგ ეს გრამატიკა და ლექსიკა საკმარის თავდაჯერებულობას აძლევს ადამიანს იმისთვის, რომ ამერიკელ ბრიტანელ მასწავლებლებთან უკვე გადალახონეს საუბრის კომპლექსი, იყვნენ უფრო თავდაჯერებულები და უფრო ადვილად ისაუბრონ. ნახოთ, რამდენხნიანია კურსი და ეს მასწავლებლები, რომლებიც საფრთხეში ბექას სკოლაში არიან მასწავლებლები, როგორ შეარჩია, რა კრიტერიუმებით შეარჩია და საიდან მოვიდნენ ადამიანები, რომლებიც არიან ამერიკიდან და ბრიტანეთიდან. ხო, პირველ რიგში მასწავლებლებთან დაკავშირებით კეთრი, ძალიან პრეტენზიულები ვართ მასწავლებლების შერჩევაში, ამიტომ ძალიან ბევრი მასწავლებელი წარგავს. რა იყო თავი კრიტერიუმი? თავი კრიტერიუმი არის, რომ უნდა იყოს ბექას სკოლის მასწავლებელი, უნდა იყოს კაი ტიპი. ხო, ანუ გარდა იმისა, რომ ინგლისური კარგად უნდა იცოდეს და ვაქცევთ ყურადღებას იმას, რამდენად აქვს მაგალითად CELTA სერტიფიკატი, კემბრიჯის მასწავლებლების სასერტიფიკაციო გამოცდა და ამ შემდეგ. უნდა მასთან მოსვლა უნდა უხაროდეთ ადამიანებს, უნდა იყოს გაკვეთილი, არ ვიცი, მხიარულებით და ქარიზმით და ამ შემდეგ დატვირთული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ამიტომ როდესაც ვამბობ, რომ პრეტენზიულები ვართ, ადვილი არ არის ისეთი მასწავლებლის მოძებნა, რომელიც თან ძალიან მაღალი დონის პროფესიონალია და თან არის კაი ტიპი. ხო. რაც შეეხება კურსების ხანგრძლივობას, ამიტომ მუდმივად ვეძებთ მასწავლებლებთან დაკავშირებით, რომ დავასრულო, მუდმივად გამოცხადებული გვაქვს მიღება და მუდმივად ვეძებთ მასწავლებლებს, უბრალოდ ძალიან ხშირად არის, რომ ძალიან კარგი პროფესიონალი შეიძლება იყოს, მაგრამ ბექას სკოლის ხასიათში ვერ ჯდებოდეს, ან ძალიან კარგი ხასიათის იყოს, მაგრამ პროფესიონალი რაც შეეხება კურსებს ვთქვით, რომ მაქსიმალურად სწრაფი იყოს და ინტენსიური. ჩვენ კლასიკურ კურსში, რომელიც არის 5 თვიანი ადამიანი გადის 2 მოდულს, ან 2 კურსი არის ერთში. ერთი არის გრამატიკა, ლექსიკა ქართულ მასწავლებლებთან და სალაპარაკო ინგლისური ამერიკელ მასწავლებლებთან, 2 სახელმძღვანელოთი, ეს ყველაფერი 5 თვე გრძელდება. 5 თვეში ადამიანი ფაქტობრივად გადის 2 კურსს. ჩვენ ვთვლით, რომ მარტო ერთი სალაპარაკო ინგლისურის მოდულის გავლა არ არის საკმარისი, განსაკუთრებით დასრული ადამიანებისთვის. 2ჯერ დადიან კვირაში. რამდენ საათი მეცადინეობენ და საათნახევარი. და ითქვათ intermediate level-ის წარმომადგენლები, რომლებიც არიან დასაქმებულები, რა სიხშირით, რა რაოდენობის, რა დატვირთვით იღებენ შედეგს, ვთქვათ, ერთი კურსიდან მეორე კურსზე. 5 თვეში გადადიან ერთი დონიდან მეორეზე, კვირაში 2ჯერ დადიან, საათნახევარია გაკვეთილები და 5 თვეში
ჩვენში პრინციპში შეგვიძლია რომ გარანტია მივცეთ რომ შემდეგ დონეზე გადავლენ იმდენად დატვირთულია კურსი. ზუსტად ეს არის როდესაც ყველა ლეველის თქვათ მოსწავლის მიღება შეგიძლიათ A1-დან დაწყებული? A1-დან არა ვიღებთ A2-დან C1-ის ჩათვლით. და კიდევ ერთი, ანუ არის თუ არა პროფესიული მიმართულებით ამ შემთხვევაში სასწავლო კურსები თუ ეს არის სალაპარაკო ინგლისურისთვის, ანუ სულ რამდენიმე კურსი გვაქვს. ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხა დღეს ჩვენთვის არის ის რომ ექსპრეს კურსს ვიწყებთ დღეს. ეს ზაფხულის პერიოდს დავამთხვეთ, ეხა ივნის-ივლისი გვექნება ორთვიანი კურსი და შემდეგ აგვისტო-სექტემბერი გვექნება კიდე ერთი ორთვიანი კურსი. ეს არის პრინციპში ერთი შეხედვით ცოტა წარმოუდგენელი მისია, ორ თვეში ადამიანები უნდა გადავიყვანოთ ერთი დონიდან მეორეზე. თუმცა ამას ვახერხებთ იმით, რომ გაკვეთილები არის ყოველ დღე. და ეს კურსი იწყება დღეს. ასწავლიან მხოლოდ ამერიკელი მასწავლებლები, ბენი და სარა. რომელ ლეველზე არის აქ საუბარი? ეს არის A2-დან, A2, B1, A2, B1, B2 და C1. და ორ თვეში ხო ჩვენც ველოდებით, იმიტომ რომ პირველად ვაკეთებთ ესეთ სწრაფ კურსს, რომ ორ თვეში ეს ადამიანები ველოდებით შიშით არა, დარწმუნებულები ველოდებით, რომ ორ თვეში იქნებიან შემდეგ დონეზე. რაც შეეხება პროფესიულ კურსებს, კომპანიებს ვასწავლით, ესეც ერთ-ერთი რაც მე პირადად მომწონს ჩემს სკოლაში არის ის რომ მაქსიმალურად მოქნილები ვართ ინგლისურში არის ეგეთი სიტყვა flexible რომელსაც ქართველები ძალიან ხშირად იყენებენ უკვე მაქსიმალურად მოქნილები ვართ და კომპანიებს ვთავაზობთ მაქსიმალურად მათზე მორგებულ კურსს ანუ ადგილზე მივდივართ კომპანიაში და ჯგუფის ზომის მიხედვით როგორც კომპანია გვეტყვის რომ ამხელა ჯგუფი გვინდა აი ეს გვინდა გვასწავლო მაგალითად პროექტ ბანკს ვასწავლით აკადემიური წერის კურსს ასწავლის კევინი ჩვენი ამერიკელი მასწავლებელი აკადემიურ წერას იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ამ კომპანიის თანამშრომლებს აკადემიური წერის მიმართულებით ჭირდებოდათ გამვითარებოთ რომ ისე პროექტი ძალიან ბევრ საგანმანათლებლო რაღაცას აკეთებს თავის თანამშრომლებისთვის გარდა ამისა რომელიმე კომპანია შეიძლება უნდოდეს სალაპარაკო ინგლისურზე ორიენტირებულობა ერთ-ერთი კომპანია არის ამ შემთხვევაში შესაძლებელი არის მოლაპარაკება და სხვა შეთავაზებები აკეთება და ბოლო კითხვა მინდა დავსვა ბიზნესია ბექასკოლა წარმატებული ბიზნესი კი, წარმატებული მცირე ბიზნესი, ან საშუალო არ ვიცი. ნებისმიერ შემთხვევაში წარმატებულ ქსელურ დიდ ბიზნესს გიზრდებთ და ბევრ წარმატებულ სტუდენტს რა თქმა უნდა. დღეს იწყება საინტერესო შედეგებსაც აუცილებლად დავალოდები და გავიგოთ როგორ იქნება ორ თვის შემდეგ უკვე დაჩქარებული სწრაფი კურსების შედეგები. ბექა ბერიკაშვილის ინგლისური ენის სასწავლო ცენტრის ბექას სკოლის დაფუძნებულს მასწავლებელი საქმიანობაში კიდევ ერთხელ მადლობა მას. ახლა უკვე დრო არის რომ დღევანდელი დღის რიცხვი მოვისმინოთ და ეჭვმაქვს რომ როგორც ვთქვათ ვიცი რომ ეს დღევანდელ დღეს არ ეხება უკვე ენას და სწავლას. დღის რიცხვი არის 69204, თითქმის 70000, რომელმაც თბილისმა თავისი ისედაც მწირი ბიუჯეტიდან ჰაერში გაისროლა. თუ გაინტერესებთ რაში დაიხარჯა შარშანეს 70000, რომელიც დაახლოებით მეათედია თბილისის ერთი წლის შემოსავლებიდან, მოემზადეთ დიდუბობაში. სწორად გამიგეთ დიდუბის რაიონის გამგეობის ინიციატივით გასული წლის 21 სექტემბერს დიდუბობა 2016 აღნიშნა ფლანგის დეტექტორში თბილისის მერიიდან მიღებული ოფიციალური დოკუმენტებიდან ირკვევა რომ დღესასწაულის ფარგლებში რამდენიმე გასართობი ღონისძიება გაიმართა რომლის თლიანმა ღირებულებამაც 79204 ლარი შეადგინა ღონისძიებისთვის გაწეული ხარჯების ნაწილობრივი ჩამონათვალი მინდა გაგაცნოთ. ეს არის ცეცხლოვანი შოუ აკრობატებით, ქალაქური სიმღერების მომღერალთა გუნდი, სცენარისტი, რომელსაც დიდუბის ლეგენდის თეატრალიზებული და მუსიკალური დადგმის შექმნა დაევალა, ყვავილებით აწყობილი სიტყვა დიდუბობა და ოჩო ფეხებზე შემდგარი გამართობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დიდუბე ქალაქის ყველაზე ბინძური უბანია, რომლის დაბინძურება რამდენჯერმე აჭარბებს დასაშვებ ნორმას. ქალაქი კი ჩივის, რომ ამის გამოსასწორებელი სახსრები აქვს. ამ დროს რაის დიდუბობაში გასროლილი ქალაქის ბიუჯეტის 10%. სამართლიან დიკითხავ თქვენ, მაგრამ ყველაფერი ცხადი ხდება, როცა ვიგებთ, რომ გამგეობამ დღესასწაული ამ სახით პირველად 2016 წელს აღნიშნა. გასულ წლებში კი დიდუბობაზე გაწეული ხარჯები ბიუჯეტში არ ფიქსირდება. ანუ ამ ტრადიციის გახსენება და აღორძინება, როცა რამდენიმე დღეში გაიფლანგა ქალაქის ბიუჯეტისთვის ასეთი მსხვილი კაპიტალი, საპარლამენტო არჩევნების წინა პერიოდს დაემთხვა.
უბრალოდ ამთხოვა, რა ვიცი, მოდი ანალოგია ჩვენზე გადმოვიტანოთ. მაგალითად, ბეგლარი კარგი ბიჭია. ბეგლარს აქვს 1000 ლარი ხელფასი თვეში. ანუ წელიწადში ბეგლარი 12000 აგროვებს. ერთ დღესაც ბეგლარი უბანში მოდიოდა და დაინახა, რომ მისი ძმაბიჭები კეიფობდნენ. რაკნა ბეგლარმა ადგა 12000-დან 1200 ლარი იმ დღის უბნის კეიფში დახარჯა. ანუ თავის თვიურ ხელფასზე 20%-ით მეტი დახარჯა იმ დღეს კეიფში, თვის ხელფასზე დახარჯა ერთ დღეში. ყველაფერი გასაგები ხდება თუ პირველი ბეგლარს იმ უბნის ბიჭების გულის მოგება უნდა და ან მეორე ბეგლარი უკვე გამოსულელებამდე მთვრალია. სხვა ვარიანტები მგონი არ არსებობს. თბილისი 21 სექტემბერს ან გასულელდა და ჩვენი ფული ოჩოფეხებიან გართობებში გაისროლა, როცა ამავე უბანში ფეხებწართმეულ ადამიანებს პანდუსებიც კი არ აქვთ, ან უბრალოდ უბნის სიმპათია იყიდა არჩევნების წინ ჩვენი ფულით. დამეთანხმებით არც ერთ შემთხვევაში არაა მოსაწონი საქციელი. იდუბებ უკეთეს შემთხვევაში გამგეობაში მთვრალი ხალხი გიზით, უარეში კი აღებ მიმცემობაში ჩართული ამ არჩევნების წინ, ასე რომ მიაქციეთ ყურადღება. შეთეს მოწოდების რეაქციას ველით, დიდუბე განსაკუთრებით საინტერესო იქნება ეს ვაკე-ვერაობის ამბის ოღონდ თანამედროვე რეალური ამბავი არის. ფლანგვის დეტექტორიდან კიდევ ბევრი შეხედეთ, ანუ ქალაქის შემოსავლები არის 700000 დაახლოებით წელიწადში და 70000, ანუ 10% რა. ხო, ნუ მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ თემაზე გვექნება შესაბამისი გამოხმაურებაც. ეხლა მოდი ვნახოთ შედარებით ძელვადიანი ამინდის პროგნოზი და სულ მალე დაგიბრუნდებით ჩვენთვის ერთ-ერთ გამორჩეული რუბრიკით ლიკა ქარდავას ძალიან საინტერესო სტუმარი ეყოლება და ვისაუბრებთ სამშენებლო კოდექსზე. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით განვაგრძობთ პირველზე ეთერს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის საშუალებით. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული რუბრიკის დრო არის, რომელსაც ლიკა ქარდავა გაუძღობა და რაც შეეხება თემას სამშენებლო კოდექსზე რამდენიმე წლიანი მუშაობა უკვე დასასრულს უახლოვდება. ჯერ საბოლოო დეტალები მართალი არ ვიცით, თუმცა ის ცნობილია, რომ ახალი კოდექსის თანახმად მშენებარე ობიექტზე დამხედულობა ან სახელმწიფო მან კერძო აკრედიტებულმა ინსპექტორმა უნდა გაუწიოს. ასევე საავადმყოფო ხდება არქიტექტორების და ინჟინრების სერტიფიკატი
სერტიფიცირება სამშენებლო პროდუქციის წარმოების, სერტიფიცირებისა და იმპორტთან დაკავშირებული საკითხების დარეგულირებას კი ასოცირების შეთანხმებაც ავალდებულებს საქართველოს. ვინ უნდა იყოს პასუხისმგებელი შენობა ნაგებობებში უსაფრთხოების დაცვაზე და რა ავალდებულებები აქვთ ასოცირების შეთანხმებით საქართველოს ეს და არა მხოლოდ ეს თემები იქნება ლიკა ქარტაოს დღევანდელი რუბრიკის ძირითადი თემები, რომელსაც არქიტექტორთა კავშირის თავმჯდომარე დავით აბულაძესთან ერთად განიხილავს ლიკა დილამშვიდობის მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა მივესალმები მაყურებელს. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ცივცითი მოწყობისა და მშენებლობის კოდექსზე, კანონ პროექტზე, რომელიც თითქმის 4 წელია განხილვის სტადიაშია. თუ რა ფუნდამენტურ სიახლეებს შემოგთავაზებს ეს კოდექსი და როგორ შეიცვლება სამშენებლო სექტორი, ხარისხობრივი ეკოლოგიაზე ზრუნვის თვალსაზრისით, სერტიფიცირების, პერსონალის სერტიფიცირების და კვალიფიკაციის ამაღლების თვალსაზრისით, ამის შესახებ ჩვენი სტუმარი გვესაუბრება ბატონი დავით აბულაძე. ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ. ბატონ დავით, პირდაპირ გადავალ შეკითხვაზე, რა სიახლეებს, რა ფუნდამენტურ სიახლეებს გვთავაზობს ახალი სივცითი მოწყობისა და მშენებლობის კოდექსი და რამდენად გააჯანსაღებს ეს სექტორს? მოგესალმებით. იმთავით აღნიშნოთ, რომ ეს დოკუმენტი არის ზოგადი წესრიგის დოკუმენტი, რომელიც აწესრიგებს სივცითი დაგეგმის, ქალაქმშენებლობის, პროექტირების და მშენებლობის ყველა პროცედურას. და აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია, რომ ეს ზოგადი წესრიგი იმას შეგედრაც რაღაც სახელმწიფო ფორმაცია შეიცვალა, რაღაც ასე თქვათ, კერძო ინიციატივებით არის ეს პროფესია უფრო ასე დატვირთული. მნიშვნელოვანია სახელმწიფო რეგულაციების შემოვიდეს, იმიტომ რომ მთავარი რა არის, ეს არის უსაფრთხოების, ადამიანის უსაფრთხოების საკითხი. აქედან გამომდინარე, ამ დოკუმენტის სწრაფად, დროულად ხარისხიან მიღება მნიშვნელოვანი. ანუ მთავარი ამოსავალი წერტილია უსაფრთხოების სტანდარტები, ხარისხის სტანდარტები, გარემოზე ზემოქმედების სტანდარტები, რაც სამწუხაროდ დღესდღეობით არის დეველოპერის კეთილ სინდისიერებაზე მეტწილად, ასე ვთქვათ, მინდობილი. აი ამ თვალსაზრისით რა იცვლება, რა სიახლეებს შემოგთავაზებს ეს კოდექსი? თავისთავად მარტო კოდექსი არ არის ეს წესრიგი, მას უნდა ახდეს თანხმედრი ინსტიტუციები და ირიბად ეს კოდექსი საუბრობს სათანადო ინსტიტუციის შექმნაზე. აქედან გამომდინარე, არა მარტო დეველოპერები, მოქმედი პრაქტიკოსი არქიტექტორებიც, მე მგონი სახელმწიფო სტრუქტურის წარმოადგენლები ამას ელოდებიან ამ დოკუმენტის მნიშვნელობას, მიღებას, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ამ სამი კომპონენტის დამკვეთი, შემსრულებელი, საზოგადოება ზოგადად ყველას ჩართულობა, ყველას კომპეტენციებია განსაზღვრული და აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ მნიშვნელოვნად მივიჩნევთ ამ დოკუმენტის დროულად მიღებას. ბატონ დავით, როგორ ფიქრობთ, როდის ვარაუდობთ, რომ ეს დოკუმენტი შევა ძალაში, იმიტომ რომ რეალურად სექტორი დიდი ხანია ელოდება, მიმდინარეობს ასე ვთქვათ, კონსულტაციები, მუშაობა, სამუშაო შეხვედრები, გარკვეული კორექტივები შევიდა კანონ პროექტში, საბოლოო სახე როდის იქნება და როდის შევა ძალაში? მიუხედავად ამისა, რომ ბევრი წლებია ჩართული ვართ ამაში არქიტექტორები, მე მხოლოდ ბოლოდინზე შემიძლია ვისაუბრო, ზუსტად არ ვიცი, მიუხედავად ამისა, რომ იმედი მქონდა, რომ გასულ წლის დასაწყისში, მიმდინარე წლის დასაწყისში ეს საკანონმდებლო ინიციატივა შემოვიდა, ვიფიქრეთ ოპერატიულად დაიწყებოდა მისი, ასე ვთქვათ, უფრო ფართო საზოგადოებრივი განხილვები, მაგრამ ველოდებით. ერთია რომ მას ვერაუვლით ხარს, იმიტომ რომ არა მარტო ასე ვთქვათ ასოცირების ხელშეკრულება, ზოგადად ქალაქი არის ურბანული გარემო არის კატასტროფის წინაშე და აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ გინდა ცხოვრების ხარისხი ავწიოთ, მნიშვნელოვანი მარეგულირებული კანონები უნდა შემოვიღოთ. გარდა ამისა, თავისთავად კოდექსის დონეზე არ მთავრდება რეგულაციები. საჭირო არის კოდექსის შემდეგ კანონქვემდებარე აქტების მიღება. ყველაფერი ეს გვიანდება. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია ზოგადი დოკუმენტის კოდექსის, რომელიც ზოგად პრინციპებზე საუბრობს, ესეთი დოკუმენტის მიღება, რათა დროულად შევძლოთ ჩვენ შემდეგ დარგობრივი, უფრო დეტალური, უფრო დაბალი საფეხურის კანონების მიღება, შემუშავება და მიღება, რა თქმა უნდა. ბატონ დავით, რა კავშირშია კოდექსი ქალაქგეგმარების, ასე ვთქვათ, დოკუმენტთან და რამდენად დროში, ასე ვთქვათ, აი ამ ორი დოკუმენტის დამტკიცების კავშირი არის მნიშვნელოვანი დროში? ვფიქრობ, სათაურშიც ამოტანილია ეს მნიშვნელობა, იქ სადაც საუბარია სივცითი მოწყობისა და მშენებლობის შესახებ. შეიძლება ამ სათაურზეც რაღაც დროში ვიდაოთ, მაგრამ შინაარს ეს გამოხატავს მაინც და საუბრობს მთავარზე. ანუ სივცითი დაგეგმარება მთავარი და შემდეგ სივცითი დაგეგმარების დოკუმენტის შემდეგ ცალკეული მიწისნაკვეთის განვითარებაზე ფიქრია შემდეგი ეტაპი. აქედან გამომდინარე, დღეს ერთი მხრივ
სათანადოდ ვერ რეგულირდება სიცით დაგეგმარება, მეორე მხრივ ასე ვთქვათ ბიზნეს აქტივობები ცალკეულ მიწის ნაკვეთებს უტევს და თლიანი ასე ვთქვათ ჰარმონიული განვითარება урბანული გარემოსი აქედან გამომდინარე არის უფრო პრობლემის ქვეშ. სამწუხაროა, რომ ეს თითოეული მოქალაქისთვისაც ძალიან თვალსაჩინოა, რომ урბანული განვითარება არასისტემურად მიმდინარეობს და ალბათ ამის ერთ-ერთი მიზეზი არის ისიც, რომ რეალურად ამ სექტორში ძალიან ბევრი მოთამაშეა, რომელსაც არ გააჩნია სათანადო განათლება, არ გააჩნია პროფესიული განათლება, არ არის სერტიფიცირებული მშენებელი. აი ამ მიმართულებით რას გვთავაზობს ახალი კოდექსი და რამდენად სიახლეები იქნება საგანმანათლებლო სერტიფიცირების ხარისხის სტანდარტების დაწესების კუთხით. სამწუხაროდ ჩვენ ყველაფერი ასე ვთქვათ მოვშალეთ და შემდეგ დავიწყეთ ნულიდან ამის ყველაფრის ასე ვთქვათ ფიქრით და შენებაც. და ამ მთელ პროცესში მნიშვნელოვანია მონაწილე მხარეთა კვალიფიკაციის საკითხი მნიშვნელოვანი აქ არის კვალიფიციური მშენებელი არა მარტო მშენებელი აქ დურგლიდან დაწყებული წარმომადგენელი რომელიც უშუალოდ პროცესშია ჩართული. სიცით დაგეგმის სპეციალისტი, შემდეგ უშუალოდ კონკრეტული პროექტების არქიტექტორები, ასევე მშენებლები და მშენებლობის გამძღოლი სპეციალისტები ბუნებრივია ესეთ სათანადო რეგულაციებში მოიქცეს. ეხლა ზოგჯერ არის ეს საუბარი, რომ ეს გააძვირებს მშენებლობას, გაართულებს პროცესს. ჩვენ სასწორზე ვდებთ ორ რამეს. უსაფრთხოება, კომფორტული გარემო თუ ბიზნესი. აი აქ მე მგონი ბალანსია საჭირო, როდესაც საუბარია მდგრადი განვითარების პრინციპებზე, აქ არის სამი კომპონენტი თქვენიც დაბა, სოციალური საკითხების, ეკონომიკური საკითხების და გარემოს დაცვის საკითხების. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია თითოეული კომპონენტი. და რაც ზოგადად ყველა მიმართულებით ჩვენთან ხდება, ძალიან უნდა გაფუჭდეს საქმე, რომ ყველამ ერთად მე დავიწყოთ ფიქრი და ზუსტად ეს ეტაპი დადგა სამწუხაროდ, როდესაც უკვე რიგითი მოქალაქეც გისაუბროს სიცით დაგეგმარების დოკუმენტზე, ქალაქშენობის დოკუმენტზე და ასე შემდეგ რა. გარემოს ასე ვთქვათ ფაქტორებზე მინდა შეგეკითხოთ, აი ამ ასპექტში რა სიახლეებს გვთავაზობს გარემოს დაცვითი მიმართულებით ეს კოდექსი და ხომ არ მკაცრდება რეგულაციები დეველოპერებისთვის? არ მკაცრდება დეველოპერებისთვის, ეს ეკუთვნება გარკვეულ რეგულაციებში, ეს რეგულაცია გამოიტანს ჯანსაღ კონკურენციას. ანუ ბაზარზე იქნება კონკურენტუნარიანი, მაღალ კვალიფიცირებული მშენებლები, მაღალ კვალიფიცირებული განსწავლული დეველოპერები. დეველოპერი ჩვენ ძალიან ვიწრო ცნებით არის ჯერჯერობით ქართულ ბაზარზე, ეს უფრო ღრმა შინაარსის მქონე ასე ვთქვათ მიმართულება არის. გარდა ამისა, კიდევ დაუბრუნდები გარემოს ხარისხის საკითხს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დაახლოებით თუ ჩვენ მხოლოდ ვისაუბრებთ გარემოს დაცვაზე და ცალკეულ კომპონენტებზე არ ვიფიქრებთ, ეს არის დაგეგმარების ეტაპიდან ფიქრი, იმიტომ რომ უშუალოდ დაგეგმარებაშია ძალიან დიდი პროცენტი იმ ასე ვთქვათ აი ამ პრევენციის, აქედან გამომდინარე ყველანი ერთად უნდა შევთავაზოთ, რომ ვიცხოვროთ უფრო მაღალი ხარისხიან გარემოში. და კიდევ ერთი კითხვა, ზედამხედველობის თვალსაზრისით, როდესაც ხდება პროექტის დეველოპმენტი, არსებობს სხვადასხვა ფაზები დეველოპმენტის. რამდენად მოხდება ზედამხედველობის სხვადასხვა ეტაპზე ჩარევა სამსახურების მხრიდან, სხვადასხვა სამსახურების მხრიდან, რაც იქნება ერთგვარი გარანტია იმის, რომ საბოლოო პროდუქტი იქნება ხარისხიანი, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი და საიმედო საცხოვრებლად, სამუშაოდ და კომერციული საქმეებით. კოდექსი საუბრობს ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტზე საამშენებლო ზედამხედველობის შესახებ და საამშენებლო ზედამხედველობაში შემოდის რამდენიმე კომპონენტი. ეს არის დამკვეთის მიერ კერძო ზედამხედველი, ტექნიკური ზედამხედველი, სახელმწიფო ზედამხედველი. აქედან გამომდინარე ინსტიტუციურად რამდენად არის მზაობა, რომ თქვათ აი ეს ყველა ამაზე გავუსვი ხაზით თავშივე, რომ ინსტიტუციების შენებლობა უნდა მოყვეს ამას პარალელურად. თუ ეს არ პარალელ რეჟიმში არ გაკეთდა, ეს იქნება პარატინა ქაღალდი, რომელსაც ბევრი შრომისმიერ მივიღებთ, მაგრამ დაიდება მაგიდაზე. დიდი იმედი ვიქონიოთ, რომ ეს დოკუმენტი მალე შევა ძალაში და შესაბამისი სამსახურები, ასე ვთქვათ, ორგანიზებულად დაგეგმავენ პროცესებს იმისთვის, რომ წარმატებული იყოს იმპლემენტაციის პროცესი და მხოლოდ დეველოპერის კეთილსინდისიერებაზე არ იყოს, ასე ვთქვათ, მინდობილი ხარისხის, გარემოზე ზრუნვის საკითხები და ვიცხოვროთ უფრო ხარისხი. მიუხედავად იმისა, რომ სახეზე გვაქვს ბევრი საკმაოდ ესეთი სანიმუშო მშენებლობა დეველოპმენტის პროექტები, აქვე რეალურად მთლიან
საქმიანობაში არის სერიოზული პრობლემა, урბანული, ასე ვთქვათ, განაშენიანების პრობლემა და ხარისხის პრობლემა. იმედი მაქვს, რომ ახლო მომავალში ეს საკითხები გადაიჭრება. დონეზე შეიქმნას ინსტიტუცია დარგობრივი რეგულაციის. დღეს 12 კაცის, ასე ვთქვათ, შემყურებართ არქიტექტურის საამშენებლო დარგი ზოგადად. ბატონი გიორგიც ერთ პერიოდში ჩვენი მინისტრიც იყო და ახსოვს მას, რომ არ შეიძლება 12 კაცის იმართოს არქიტექტურული ქალაქმშენებლობითი და საამშენებლო ზოგადად სამინისტრო დაკიდან გამომდინარე. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დავით, საინტერესო სტუმრობისთვის. დრო შეზღუდული ქონდა, თუმცა შევეცადეთ მაყურებლისთვის მთავარი მიმართულებები, ასე ვთქვათ, მთავარ მიმართულებებზე გვესაუბრა. დიდი მადლობა, რომ დრო დაგვითმეს. მადლობთ, რომ აქცენტები გააკეთეთ. მადლობა ბატონ დავით, ჩემი უსპეტაკესი ავტობიოგრაფიის გახსენებისთვის. აი ეს აკალ დამმართ ჩემ ამბავს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის დავით აბულაძის განცხადება. ყველაზე მნიშვნელოვანი იმასთან დაკავშირებით, რომ არქიტექტორთა კავშირის თავმჯდომარე ფაქტიურად ორ ყველაზე მნიშვნელოვან და ცენტრალურ დოკუმენტზე საუბრობს, რომ ის არის მიღმა პროფესიონალებისა და ის არის მიღმა საჯარო განხილვისა. საუბარია როგორც თავად სამშენებლო კოდექსზე, რაც იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რის გამოც არქიტექტორთა კავშირის თავმჯდომარე ლიკა ქარდავას ეწვია ჩვენს დეველოპერულ რუბრიკაში, ასევე თავად ქალაქის დაგეგმარების დოკუმენტი. ჩვენ ვიცით ვადები, ვადევნებთ ამ ვადებს თვალყურს. სხვათა შორის ერთ-ერთ ინციდენტთან დაკავშირებით, რახან ინციდენტს ეძახით ყველანი ყველაფერს, ეს არ ეხება მთლად დეველოპერულ სექტორს, მაგრამ გავიხსენებ, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ორ კვირასაც არ აძლევდა ამ ინციდენტს. იმდენად ბევრი დრო არისო გამოსაძიებლად გულისხმობ აუდიტის სამსახურის უფროს და ყოფილი გენერალური პროკურორის ინციდენტს გამოსაძიებლად და დოკუმენტი, რომელიც რამდენიმე წელიწადია მუშავდება და კიდევ უფრო ბევრი წელიწადია მუშავდება თავად სამშენებლო კოდექსი. ჩვენ თანამემამულე გვყავდა რამდენიმე დღის წინ აქ სტუდიაში, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში საქმიანობს და ისე გაიკვირვა, როცა ვკითხე, რომ არქიტექტორი ლიცენზირებადი პროფესია მეთქი და რას ამბობ? მთელი წლები უნდა საიმისოთ, რომ ეს შესაბამისი ლიცენზია მიიღოს. ჩვენ ვქნით ორ დოკუმენტს, რომელზეც საქმის კურსში არ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროფესიული კავშირი, სადაც ძირითადი პროფესიონალები არიან თავმოყრილი. მადლობა დავით აბულაძეს სტუმრობისთვის და ლიკას განსაკუთრებული მადლობა ჩვენგან, საიმისოთ, რომ ეს საინტერესო რუბრიკა კიდევ ერთხელ შედგა. ლიკასთან ერთად ხუჩაბაც გვექნება ჩვენ კიდევ მორიგი ეთერი, თუმცა ხვალ კომპანია აქსისის მენეჯმენტის სტუმრობს. ხვალ კიდევ ბევრი რამ იქნება საინტერესო, მაგრამ მანამდე არის ძალიან საინტერესო ქალების ნარატივი, რომელიც 15 წუთში დაიწყება და შემდგომ უკვე ბექაბაციკაზე ჩააყენებ საქმის კურსში მთავარი მოვლენებისა. დღის 3 საათზე და საღამოს 11-ის ნახევარზე. საბადროებით.